სამშვიდობის ეთერშია პოლიტმეტრი, მე ჟურნალისტი ნინია ვარ. ორი აქცია დედაქალაქში, ერთი აპროტესტებს თბილისი პრაიდის ჩატარებას, მეორე თბილისში მიმდინარე მართლმადიდებელ ქვეყანათა საპარლამენტო ასამბლეაში ისეთი პირების მონაწილეობას, რომელთაც სხვადასხვა დროს საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესის საწინააღმდეგო განცხადებები აქვთ გაკეთებული, ან ქმედება აქვთ ჩადენილი. მაგალითად, ასეთია რუსეთის დუმის დეპუტატი გავრილოვი კომუნისტური პარტიიდან. შექმნილი ფონის გამო სასტუმრომდე რუსეთის დელეგატებს დაცვის სამსახური იცავდა დღეს, მათი მიღება ავლაბრის სასახლეშია, მიღებაზე მისულ საპატრიარქოს წარმომადგენელ სირცხვილის დერეფნის გავლა მოუხდა. რუსი დეპუტატები რუსეთის დუმის წევრები აპარატი საშუალება ვეთქვი იმას, რაც მან განაცხადა იქ, რომ არის ეს შესაფერისი მართლმადიდებელ ქვეყნებს რა თქმა უნდა, მინდა თვალებში ჩავხედო მათ და ვკითხო რა ამოძრავებთ, თუნდაც ესეთი ტიპის ფორუმზე როდესაც ჩამობრძანდებიან, მათი პოზიცია ჩემთვისაც ისეთი რომ საინტერესოა როგორც თქვენ. რუსეთი არის მაინტერესებს მართლმადიდებელი ვარ და მაინტერესებს. რუსეთი ოკუპანტია? მოღალატე დეპუტატები. ოკუპანტები ეს არ არის ჩვენ მასმიძლობთ მართლმადიდებელ საერთაშორისო საპარლამენტო ასამბლეას. მეც ვერაფერს ვერ გავრილოვი ვინ არის ხომ იცით? არ ვიცი მე ვინ არის გავრილოვი. იცით ვინ არის სერგეი გავრილოვი? სმენია, მაგრამ მე მას არც ვიცნობ და არც ვიცით. საქართველოს პარლამენტი არის მასპინძელი ქვეყანა საპარლამენტო ასამბლეას და ჩვენ ამ ფორმატში ვიმყოფებით აქ. ჩვენ ვემიჯნებით გავრილოვის და რუსული დიპლომატიის პოზიციას, მოგეხსენებათ რომ ჩვენ დიპლომატიური ურთიერთობა რუსეთის ფედერაციასთან გაწყვეტილი გვაქვს, მაგრამ ეს არის საერთაშორისო ღონისძიება მართლმადიდებელი ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეის სახით. ამიტომაც არათანაზომადია ერთმანეთთან გავრილოვის მონაწილეობის გადაფარვა იმ მნიშვნელოვანი მოვლენისა, რაც დღეს თბილისში ხდება. კომპლების ხვენშია შენახული, ამაზე პრაიდის მოწინააღმდეგე ჯგუფები აცხადებენ, მათ დღეს თბილისი პრაიდის ორგანიზატორთა ოფისთან დუმარად წოდებული მსვლელობა და აქცია გამართეს. აქტივისტთა ჯგუფმა ეს ოფისი მათ მისვლამდე დატოვა, პარალელურად მათ გაავრცელეს ინფორმაცია, რომ მას შემდეგ რაც ითქვა, რომ ამ აქტივობას მაინც ჩაატარებენ, მათ სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან. აქტივისტებს გიორგი თაბაგარს, თამას სოზაშვილსა და მარიამ კვარაცხელიას ღია ნომრებით მიწერეს შეტყობინებები. თქვენ ამ შეტყობინებებს ხედავთ ახლა კადრში. SMS-ში იკითხება მძიმე ტექსტები, მათ ნაწილს მხოლოდ მესიჯების დონეზე გეტყვით, მაინც ატარებ მარშს, პრაიდს, ოფისიც ვიცი, შენი სახელიც, თავს მოგაჭრი და გავხდები გმირი, შენ პრაიდამდე მოკვდები. აი ამ თემებზე სწორედ მას შემდეგ რაც ეს ინფორმაცია გავრცელდა უკვე ოფიციალურად, ამ საკითხში შინაგან საქმეთა სამინისტრომ აღძრა სისხლის სამართლის საქმე აღძრული მუქარის მუხლით. ვნახოთ რა ხდებოდა დღეს ამ ძალების მიერ ორგანიზებულ აქციაზე. საუბარია ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ხალხის სულიერ და ფიზიკურ გენოციდზე. სოდომიის ცოდვა არის უმძიმესი ცოდვა. ეკლესია ბუნებრივია ვერ შეეგუება ამ ცოდვის გადაგებას. დაფინანსებული თუ შეგნებული ყველაფერზე მიდის, პროვოკაციაზე მიდის. სისხლის ღრას უნდა გეგმავს. ჩვენ მიგვაჩნია რომ ამ ეს ოფისი გეგმავს დესტაბილიზაციას და ჩვენი შვილების სიბოწეში ჩათრევას. ამიტომ როგორც მავნებელი ორგანიზაცია უნდა დაიხუროს. ასევე მოუწოდეთ, ვიყურებ ჩვენ, არავითარ როგორც აქეთება არ შეეხო ფიზიკურად არცეთ ამ ორგანიზაციის წევრს, ჩვენმაც სახში არ უვარდებით აწყობი და შემთხვევა. შეიძლება თუ არ დაიხურა, ბოლო კარი აჭდოს, ხალხმა აჭდოს რომ საკუთარი სიცოცხლის საფრთხეზე საუბრობდა გუშინ პრაიდის მოწინააღმდეგეთა ჯგუფის იდეოლოგიური ლიდერი ბიზნესმენი ლევან ვასაძეც. დღეს მან ვიდეო მიმართვა გაავრცელა, შემდეგ გამოჩნდა კიდეც მედიასთან. ვასაძე ამბობს, ყველა იმ ადამიანს, ვინც არის ჩვენი მომხრე, მოუწოდებთ წესრიგისკენ, სახელმწიფო გადმოვიდა ხალხის მხარეს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ თქვა, რომ პრაიდი არ ჩატარდება, უბრალოდ ხედავთ, რომ ჩვენ სახელმწიფოზე არის უპრეცედენტო ზეწოლა უცხოელი ელჩებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რომლებსაც ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს. კომბალს არ ჩამოვიღებთ, სანამ რომელიმე მთავრობა ისევ არ გაუბედავს ამ სისულელეს ჩვენს ქვეყანას. დღესვე ვასაძეს ცოტა უცნაური შეთავაზება ჰქონდა ევროპული საქართველოს წევრ გიგა ბოკერიასთან დაკავშირებით, რასაც ბოკერიამ დიანა ტრაპაიძის დღის ამბებში უპასუხა. ნახოთ ეს ფრაგმენტი. მე თუ დასაპატიმრებელი ვარ, მასინ
გიგაბოკერია მაგალითად არის დასაფათიბრებელი, ვინც არის იდეოლოგია ამ არეულობის ცდელობისა და ერთადერთი თხოვნა მექნება რა. ორ კაციან კამერაში ჩაგვშვით და ნუ შემოიხედავთ ცოტა ხანი. მე მართლა გექნებათ უკვე ჩემი დაკავების ლეგალური მიზეზები. პროგრესი მაქვს ხვები, უბრალოდ სიხეშჩასმა სიტყოდან ჩემსაც და ამას შემთან ერთად უნდა საკანში. სამარტო საკანი არა. ოღონდ ეს რავი სიმპათიის გამოხატოთ, უნდა ჩავთვალო მისი მხრიდან თუ არა, არ ვიცი ჯერ. და ბოლოს საპატრიარქოს განცხადება, რომელიც დღეს გაემიჯნა რადიკალურ და აგრესიის შემცველ პოზიციებს, პირველ რიგში მოუწოდებთ სასულიერო პირებს თავი შეიკავონ თვითნებურად გამართული ბრიფინგებისგან, შეუთანხმებელი საჯარო განცხადებებისა და ისეთი ქმედებებისგან, რომელიც ქრისტიანულ სწავლებას ეწინააღმდეგება, ნათქვამია საპატრიარქოს განცხადებაში. პოლიტმეტრში დღეს გამოხატვის თავისუფლების თემა, რამდენიმე წუთში საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. გამოიგებს იმ კომბალს და გააფრთხობებს სულ სიმღერას. რაინდი არ ვიცი ვინ არის, გამოძიება დავიწყეთ. ეს არის სახელმწიფოების მოშლა. თბილისი პრაიდი აქტივებს კვირეულის ორგანიზებას. ერთ მხარეს ქვეყნის კონსტიტუცია გამოხატვის თავისუფლების გარანტირებული უფლებით, მეორე მხარეს მუქარა არსენალში არსებული კომბლებითა და ქამრებით, ვინ დაიცავს უმცირესობას. შეძლებს თუ არა ხელისუფლება კანონის ფარგლებში ყველას მიუთითოს თავისი ადგილით. პოლიტმეტრში დღეს საპრეზიდენტო ვადის დასრულების შემდეგ პირველად პირდაპირ ეთერში გიორგი მარგველაშვილი. ჩვენი სტუმარია საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. სამშვიდობისა ბატონო გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენთან სტუდიაში და სხვათა შორის პირველად ხართ პირდაპირ ეთერში, მას შემდეგ რაც დასრულდა თქვენი საპრეზიდენტო ვადა. მხოლოდ მე ამ გადაცემის ფორმატში თქვენ არაერთხელ მოგიწვიეთ სხვადასხვა თემაზე, მაგრამ ამ შეთავაზებას დათანხმდით ამჯერად ამ კონკრეტულ საკითხზე. რატომ ეს განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი თემაა და ამიტომ თუ უბრალოდ აქტიურდებით ზოგადად? მოგესალმებით ნინო, მივესალმები მაყურებელს და არა, ზოგადად არ ვაქტიურდები. ბევრი საინტერესო თემა არის ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც თვალყურს ვადევნებ, მაგრამ როდესაც რეალურად ეს თემა ისეთ რეჟიმში გადადის, როდესაც შეიძლება ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ერთმანეთს ფიზიკურად დაუპირისპირდეთ, ჩემ ვალდებულებად მიმაჩნია, რომ ამ ვითარებაში ვიყო ეთერში და ჩემი პოზიცია გაუზიარო ქართულ საზოგადოებას. არც პოლიტიკურ გააქტიურებას არ უკავშირდება და არც პოლიტიკური შემადგენელი არ მაქვს მე მაინც და მაინც ახლა ამ ეთერში რომ პოლიტიკაზე ვისაუბრო. მე მადარდებს ის გარემო, რომელიც სამწუხაროდ დღეს თბილისის ქუჩებში თამაშდება, ეს დრამატიზმი, ეს ემოცია და მე მინდა რომ ამ საკითხზე რადგან თქვენი სულიერიც იყო გამეზიარებინა ჩემი პოზიცია ქართული საზოგადოებისთვის. აი თქვენ ახლა თქვით რომ კონკრეტული რაღაც თამაშდება, თქვენ ხართ მაყურებელი ამისი, ამ შემთხვევაში როგორც რიგითი მოქალაქე, რა მოსაზრებები გიყალიბდებათ? აი რა ხდება, რას დაარქმევთ იმ პროცესს, რაც დღეს, აი ჩვენ აღწერეთ კიდევაც კონკრეტულად დღეს რა ხდება და ბოლო კვირის განმავლობაში რაც ხდება, ეს უკვე ყველა მიცის განსაკუთრებით ჩვენმა აქტიურმა მაყურებელმა. იცით რა, რამდენიმე ასპექტი აქვს მთელ ამ პროცესს, მაგრამ და აქვს როგორც შიდა საზოგადოებრივი, ზნეობრივი ასპექტი, აქვს ასპექტი პოლიტიკურიც, შიდა სახელმწიფოებრივი, აქვს საერთაშორისო კონტექსტიც ამას ყველაფერს. ძალიან რთული და კომპლექსური თემაა, მაგრამ ჯამში და შემაჯამებლად რა შეგვიძლია დავარქვათ და სამწუხაროდ მე რამდენად ერთი და იგივეს გამეორება იმ შეცდომის გამეორება, რომელიც ჩვენ ქვეყანას ძალიან მძიმედ უჯდება ხოლმე, ეს არის უნარი, ჩვენი სამწუხაროდ უნარი, აქტიურად მოვახერხოთ და დაუპირისპირდეთ ერთმანეთს და ერთმანეთი მტრად მოვნათლოთ და ვიყოთ მზად ერთმანეთის განადგურებისთვის. ეს არ არის სამწუხაროდ ახალი, მაგრამ ყველა ეტაპზე ძალიან საშიშია და ყველა ეტაპზე ძალიან მძიმედ უჯდება. ეს საფრთხე ახლა რეალურია, თქვენ როგორ ხედავთ? იცით რა შეასაქმე?
რადგან ეს საფრთხე არის, მე მგონი ყველამ უნდა გამომდინარე ჩვენი ბოლო პერიოდის ისტორიიდან, რატომღაც არ გვიჭირდა ერთმანეთის წინააღმდეგ არა მარტო სიტყვით, არამედ საქმით ნაბიჯების გადადგმა და შესაბამისად ძალიან უნდა ვუფრთხოდეთ ყველა ასეთ შემთხვევას. თუ ეს შემთხვევა აი უკვე ასეთ ტემპერატურის დონეზე არის, საშიშია და ჩვენ ყველამ უნდა გავაკეთოთ, გადავდგათ ნაბიჯი იქეთ, რომ მე არ ვიცი, რამდენჯერ არ დაუშვათ შეცნობა, კატასტროფული დარტყმა არ მივაყენოთ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ მომავალს და ჩვენ სამშობლოს. ეს სამწუხაროდ ეს ხომ არ არის, ასე ვთქვათ, ასე ჩემი გამოგონილი საკითხები ჩვენი დამოუკიდებელი სახელმწიფო არსებობის ისტორია სამწუხაროდ იმას გვაჩვენებს, რომ რატომღაც არ გვიჭირს ერთმანეთის წინააღმდეგ ბანაკებად ჩამოყალიბება და ერთმანეთის გასანადგურებლად და დალაშქვრა და დარაზმა. აი, ბატონ გიორგი, ამ პროცესში არსებობენ აქტორები, რომლებსაც აქვს თავისი როლი, თვითონ განისაზღვრეს ეს როლი, არის ეჭვები, რომ სხვა მათ შესაძლოა განუსაზღვრა, ორივე მხარეს აქვს ეს ეჭვები ერთმანეთის მიმართ და არის სახელმწიფო, რომელიც თავის როლს უნდა თამაშობდეს მსგავსი ესკალაციების დროს. როგორ ხედავთ, როგორ აფასებთ ხელისუფლების ხედვებს და კონკრეტულ ნაბიჯებს ფრთხილს ძალიან თუმცა რაღაცა თვალსაზრისით გასაგებს, მაგრამ აი უმცირესობის მხრიდან მაინც არ არის ეს გასაგებს იმ თვალსაზრისით, რომ კონკრეტულ თემებზე საქმეები თითქოს აღიძრა. ხომ? მოკვლევები დაიწყო თითქოს, მაგრამ უმცირესობებს ეს მაინც ვერ აძლევს ამ კონკრეტულ უმცირესობას იმ გარანტიას, რაც მათ განსაზღვრული აქვთ კონსტიტუციით. როგორც ჩანს სახელმწიფოს როლი, მისი კონკრეტული ქმედებებიდან გამომდინარე. კიდევ ერთხელ დღეს მე არ მინდა ვისაუბრო პოლიტიკურ კონტექსტში და არ მინდა ის კრიტიკა, რაც მაქვს და ხშირად გამომითქვავს ხელისუფლების მიმართ, არ მინდა გავხადო მთავარი თემა ჩემი საუბრის. ძალიან მოკლედ კი პასუხებთ, რომ მძიმე არის საყურებლად, როდესაც სახელმწიფო ინსტიტუტების მეთოდურმა წლების განმავლობაში შესუსტებამ მიგვიყვანა იმ ვითარებამდე, რომელ ვითარებაშიც დღეს არის ჩვენი სახელმწიფო და ჩვენი სახელმწიფო ინსტიტუტები. ეს სამწუხაროდ იყო მეთოდური პოლიტიკა სახელმწიფო ინსტიტუტების შესუსტების, თუ ვინმეს გონია, რომ ეს მარტო პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ იყო მიმართული, ასე არ იყო. მეთოდურად სუსტდებოდა და მე აქ რა ვიცი მთავარი რაც კიდევ ერთხელ არ მინდა მინისტრებზე და თანამდებობის პირებზე საუბარი ოპოზიცია მოახერხებს ამას ჩემს მაგივრად, მაგრამ მე მინდა მივმართო ჩვენ საზოგადოებას, რომ აი ამ ფონზე რასაც ჩვენ ხედავთ, ჩემი აზრით ერთ-ერთი მთავარი რაც ჩვენი დასაცავია, ეს არის ქართული სახელმწიფო ინსტიტუტები და რეალურად ამ ვითარებაში, რომელშიც ჩვენ ვართ, მთავარი დასაცავი აღმოჩნდა ქართული პოლიცია, რომელიც ძალიან მძიმე სანახავი არის, ძალიან მძიმე მოსასმენი არის რიტორიკა, რომელიც მიმართულია პოლიციის წინააღმდეგ და ძალიან მძიმე იყო ჩემთვის არაერთი მომენტის ნახვა, როდესაც ქართული პოლიციის წინააღმდეგ ძალიან გაადვილდა ქმედებების განხორციელება. კიდევ ერთხელ არ მინდა შევიდე იმ დეტალებში, რამდენად ეს განპირობებული არის სახელმწიფო ინსტიტუტების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯებით, რამდენად განპირობებულია უაზრო პიარით, რამდენად განპირობებული არის უნარო მმართველობით. მე მინდა ჩვენ მოქალაქეებს ვიმართო, ქართველი პოლიციელი არის სახელმწიფოს და მართლწესრიგის დამცველი. დღეს ქართულ პოლიციას სჭირდება ჩვენი მათ გვერდით დგომა, როგორც მორალური და თუ სამწუხაროდ მოხდა და საჭიროება გაჩნდა ფიზიკურადაც, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს ასეთ ვითარებაში იყოს პოლიცია, როდესაც ცხადდება, რომ თუნდაც პოლიცია ვერ დაიცავს მოქალაქეს და ამ ვითარებაში მე მიჩნდება შტაბეჭდება, რომ პოლიციელებიც არიან დაუცველები. ჩვენ უნდა დავიცვათ სახელმწიფო, ჩვენ უნდა დავიცვათ სახელმწიფოებრება, ჩვენ უნდა დავიცვათ ის პოლიციელები, ვინც იცავენ მართლწესრიგს, იცავენ კონსტიტუციურ წესრიგს და მე ყველას მინდა მოგიწოდოთ. იცოდეთ, რომ პოლიციის წინააღმდეგ გადადგმულ ნაბიჯს ყოველთვის მოყვება ხოლმე ძალიან დიდი არეულობა ქვეყანაში და ეს ადამიანები, ვინც ფორმას ატარებს და გვიცავს ჩვენ, თუ საჭიროა ჩვენი დასაცავი უნდა გახდეს და პირველ რიგში მორალურად და მე მინდა რომ
აი ეს პოზიცია გამოხატული იქნას, რომ ქართველი პოლიციელი არ შეიძლება იყოს თავდასხმის ობიექტი. და არ შეიძლება მუდმივად ჩვენ გვესმოდეს რიტორიკა, მე ამჟამინდელზე ვარ, მანამდეც ვამბობ, რომ თუნდაც ქართული პოლიციის ასე ვთქვათ, დაჩაგვრა და ქართული პოლიციის წინააღმდეგ გალაშქრება ამ საზოგადოებაში იქნება მიღება. სხვა შორის ახლა რასაც თქვენ ამბობთ, მე მესმის რომ თქვენ კონკრეტულ პირებზე არის საუბრებთ, ამაზე წინასწარაც მითხარით, რომ არ გსურთ პოლიტიკურ თემებზე დეტალიზებულად საუბარი, მაგრამ ამაზე აი რასაც ახლა თქვენ ამბობთ, მე პირადად გაფაციცებული ვარ, მაგრამ არ მომისმენია მკაფიო განცხადება არც ერთი პირველი პირის გამთავრობის, რომ ის რაც ითქვა, რომ კომბლებს ავიღებთ, გაგარღვევთ, კორდონებს დავშლით, იყო კი განცხადებები კანტიკუნტად, მაგრამ მოკლე და აი ახსნილი არ ყოფილა ეს რა საფრთხეებთან არის დაკავშირებული თვითონ ხელისუფლების მხრიდან. მე არ გამიგია ყოველ შემთხვევაში. ეს რას ნიშნავს? მე მესმის რომ თქვენ თქვით რომ მეთოდური პოლიტიკა იყო შესუსტების ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ეს შედეგი ლოგიკურია. აქედან გამომდინარე. სამწუხაროდ ლოგიკურია, ხო, ნუ მაგრამ დღეს რა უნდა გაკეთდეს და ვინ რას არ აკეთებს, მაინც მივდივარ კონკრეტულ კითხვამდე, მაგრამ რაღაცა კრიზისი დგას, ხო? ეს ფაქტია რომ კრიზისია. გამოსავალი მოსაწყობი. პირველ რიგში ასეთ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებამ შევიდეს ერთმანეთთან დიალოგში და არა დაპირისპირებაში. და არა ასეთი მაღალი ტონალობის. მოდით აი დაახლოებით შევხედოთ რა ვითარებაა. არის ჯგუფი ადამიანების, რომლებიც არ არიან მრავალრიცხოვანი, მაგრამ ეს ადამიანები არიან დაცული საქართველოს კონსტიტუციით. მათ გააჩნიათ თავიანთი უფლებები და მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ LGBTQ თემს არა მარტო უფლებები გააჩნია, არამედ გააჩნია თავისი დევნის, შეურაცხყოფის მძიმე წარსული. სხვა ქვეყნებში, არა მარტო საბჭოთა კავშირში, არამედ სხვა ქვეყნებშიც, ევროპაშიც, ამერიკაშიც ამ განსხვავებული ორიენტაციის მქონე ადამიანებს აპატიმრებდნენ და ციხეში სვავდნენ. ეს თქვენ უნდა იცოდეთ. გარდა ამისა, რეალურად დღეს ეს ადამიანები იბრძვიან არსებობის უფლებისათვის. აი თვითონ ესეთი ახსნაც სამწუხაროდ არ ყოფილა, რომ ეს არ არის თავდასხმა რამე ღირებულებებს. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ამ ადამიანებს სამწუხაროდ კლავენ ხშირად, ამ ადამიანებს აყერებენ შეურაცხყოფას, ამ ადამიანებს ფიზიკურად უსწორდებიან. პრაიდი წარმოიშვა თავის დროზეც როგორც თავდაცვის იარაღი, იმისთვის რომ შენ არ იყო ჩაგვრის ობიექტი. შესაბამისად, თუ ჩვენ ამ მოვლენას შევხედავთ არა ისე რომ ამ ორიენტაციის ადამიანები სხვა ორიენტაციის ან სხვა ღირებულების ადამიანს თავს ესხმიან ამ ღონისძიებით, არამედ იმ თვალსაზრისით შევხედავთ, რომ ეს მათი თავდაცვის ფუნქციაა. იმიტომ რომ სამწუხაროდ ასეა ზიზღი და ძალადობა არ არის უცხო სამწუხაროდ არც ერთი საზოგადოებისთვის. მათ შორის შეერთებულ შტატებშიც ეს ხშირად ასე ხდება. აი თუ ამას ასე შევხედავთ, ჩვენ დავინახავთ ერთ მნიშვნელოვან დეტალს, რომ მათი დაცვა და თუ მაინც პრაიდი არ გინდა, როდესაც სხვა ორიენტაციის ადამიანს სამწუხაროდ ნიუსებში გაიგებ, რომ გაუსწორდნენ, მოკლეს, შეურაცხყოფა მიაყენეთ, ფიზიკურად გაუსწორდნენ, პირველი შენ უნდა გამოხვიდე და თქვა, რომ ეს მიუღებელია. ასეთ შემთხვევაში ახალ იქნება საჭირო ამ ადამიანების მიერ ასე თავგანწირულად საკუთარი თავის დაცვა. და ჩვენ ეს უნდა ვიგრძნოთ, ისინი ჩვენ კი არ გვესხმიან თავს, ისინი თავს იცავენ. არა ჩემგან და ვიღაცა სხვა ადამიანისგან, არამედ ისინი თავს იცავენ იმ აგრესიისგან, რომელიც არსებობს საზოგადოებაში. და ამოვიდეთ ამ დაშვებიდან, რომ ამ ადამიანებს ამის კონსტიტუციური უფლება გააჩნიათ. მეორე ჯგუფს და მათაც აქვთ უფლება მიაჩნდეთ, რომ ეს კატასტროფაა, ეს შეუძლებელია. მათ ასეთი ღირებულებები აქვთ, ასე ხედავენ სამყაროს. ქრისტიანობასთან აკავშირებენ და ქართველობასთან ეს ცალკე თემაა, მაგრამ ასე ხედავენ, ხო? მათაც აქვთ უფლება ძალიან არ მოსწონდეთ ეს ქმედება. აბსოლუტურად მათი ლეგიტიმური უფლება. პროტესტის უფლებაც აქვთ, მათ შორის პროტესტის უფლებაც აქვთ, მათ შორის. მაგრამ თუ ჩვენ ვერაფრით ვერ მოვნახეთ საზოგადოებრივი სივრცე, სადაც ჩვენ ერთმანეთს დაველაპარაკებით, ამისთვის არსებობს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელსაც ამბობენ, რომ სახელმწიფოს ექსკლუზიური უფლება არისო, ძალადობაო. თავიდან ბოლომდე სისულელია, ექსკლუზიური უფლება არ არის ძალადობა. კანონიერი
ასე ვთქვათ, კანონის აღსრულება ძალით არის მათ სახელმწიფოს უფლება, თორემ მიდი და ვინც გინდა გაანადგურე და ვისაც გინდა დაარტყი და ეს შენი უფლება. არა, ვალდებულება არის, რომ კანონი აღსრულდეს ამ ადამიანებს. ქონდეთ უფლება, რომ ერთმანეთს არ შეეჯახონ. აი ამას აკეთებს და გააკეთებს ქართული პოლიცია. დარწმუნებული ვარ, მიუხედავად იმისა, კიდევ ერთხელ არც ერთ თანამდებობის პირს არ განვიხილავ. მე კიდევ ერთხელ ლაპარაკობ ქართულ პოლიციას. და თუ აი ამ შეჯახების დროს მის დროს ჩვენ გვინდა რომ დავიცვათ საქართველოს, ჩვენ უნდა ვიდგეთ ქართული პოლიციის გვერდით. იმიტომ რომ ისინი აღასრულებენ კანონს და არ უნდა შევასუსტოთ ეს პოლიცია და მორალურადაც ხარი უნდა დაუჭიროთ პოლიციელებს, ჩვენნაირ რიგით მოქალაქეებს, რომლებსაც სახში აქვთ დასაბრუნებელი, თავის შვილები ყავთ, ცოლები ყავთ და გადიან სახელმწიფოს და საქართველოს გულისთვის და რისკის ქვეშ აყენებენ თავიანთ სიცოცხლეს. ძალიან მძიმე არის კიდევ ერთხელ ნახვა იმისა, როგორ შეურაცხყოფას აყენებენ, ან ფიზიკურად უსწორდებიან ქართულ პოლიციას და ეს ყველასთვის მძიმეა, დამიჯერეთ, რაც არ უნდა პოლიტიკური შეხედულება ქონდეს ან ერთი ან მეორე მიმართულებით. ამიტომ სახელმწიფომ უნდა აღასრულოს თავის ფუნქცია, თუ არ არის შესაძლებელი საზოგადოებრივი დიალოგი, დააშორიშოროს ეს ადამიანები ერთმანეთს და ამ ვალდებულებაში და ამ აღსრულებაში. მუდმივად ხელს კი არ უნდა თიც კი არ უნდა უქნოდეთ, არამედ პოლიციას უნდა მხარში ვედგათ სერიოზულად. აი აქ როდესაც თქვენ საუბრობთ ხა პოლიციის თემაზე ხომ ისე ცოტა კომიკური კი არის ახლა ეს თემა, ზოგადად ეს კომბლების თემა რაღაცნაირად მართალი გითხრათ არ მისმენია პირდაპირ ეთერში და როცა სოციალურ ქსელებში კომბლის მოტივებზე გაჩნდა სხვადასხვა ხუმრობა, მეგონა რომ ეს ფუნდამენტშიც ხუმრობა იყო, ვერ დავიჯერე რომ ეს სერიოზული განაცხადი იყო კომბლების ახლა კიდე ჭერს შეწყობასთან დაკავშირებით, მაგრამ ფაქტია რომ ეს ნარატივი იყო, ხომ? აი ეს არის თუ არა იმ კატეგორიის მუქარა, რაზეც სახელმწიფომ უნდა ეს აი თქვენი ხედვით გამოხატვის თავისუფლების ნაწილი თუ ეს სერიოზული ინტერესის საფუძველს ქმნის. რა კომბლებზეა საუბარი ან რა ტიპის დაპირისპირებაზე, რა ტიპის გეგმებზე. კიდევ ერთხელ ნინო, მე რაღაც ვხედავ იმას, რომ ყველა ეს რაღაცა ბანაკი იმდენად სწრაფად იკვრება ხოლმე ერთმანეთის წინააღმდეგ და იმდენად მზად არის. ერთმა ქრისტიანული ღირებულებებისთვის, მეორემ ლიბერალური ღირებულებებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის ეს ორივე ღირებულება აბსოლუტურად ჩემში ერთიანია, იმიტომ რომ მე მორწმუნეც ვარ და ამავე დროს მიმაჩნია, რომ ქრისტიანობა პირველ რიგში გულისხმობს არაძალადობას სხვა ადამიანზე. ყოველ შემთხვევაში მე რაც წავიკითხე, ძალიან პატარა რო ვიყავი და 10 წლისამ რო დავიწყე ბიბლიის კითხვა, იქ ეგრე ეწერა. შეიძლება ეხლა რაღაცა სხვა დაწერეს, მაგრამ არც ერთი მოწოდება არ ყოფილა ჩვენ რელიგიაში, ფუნდამენტში ჩვენი რელიგიის, რომ მიდი და სხვა ადამიანს თავი გაუტეხე. არც ერთი შემთხვევა არის მარტო მაცხოვრის ცხოვრებაში, როდესაც მაცხოვარი მევახშეებს გაუსწორდება, ერთი შემთხვევა. იქ იერუსალიმში შესვლის დროს. იერუსალიმში შესვლის დროს ერთი აგრესიული შემთხვევა და ისიც იმიტომ, რომ მევახშეები, ანუ ის ვისთვისაც და ძალიან ბევრი შემთხვევა არის, როდესაც ამის ახსნა არის, რომ ვერ ემონები ორ უფალს, ვერ ემონები ღმერთს და მამონას და მამონა არის ფული. აი აგრესია არის მარტო მამონას მიმართ, ფაქტიურად. ნუ ერთ შემთხვევაში ფარისეველთა მიმართ. ეს ერთის მხრივ. ანუ მე მესმის ეს რელიგია როგორც შემწყნარებლობის და სიყვარულის რელიგია და საერთოდ არა აგრესიის რელიგია. მეორეს მხრივ ლიბერალიზმიც გულისხმობს იმას, რომ მე მარტო შენი აზრი კი არა, ჩემი აზრი კი არა, ჩემთვის მისაღები. ანუ მე შენი აზრიცაა მისაღები. და თუ სხვისი აზრი მისაღებია, რატომ არ არის მისაღები იმათი აზრი და შეხედულება, რომლებსაც პრინციპულად მიუღებელი მიაჩნიათ განსხვავებული სექსუალური ორიენტაცია. აი ესე ფიქრობენ ეს ადამიანები. და არა აქვთ ასე ფიქრის უფლება. მათაც ხო აქვთ უფლება, რომ არ მოსწონდეთ. არ უნდა დავიცვათ მათი სიტყვის თავისუფლება, არ უნდა დავიცვათ მათი უფლება არ მოსწონდეთ რაღაც. რა თქმა უნდა, როცა ფიზიკურ დაპირისპირებაზეა, იმ წუთას უნდა შევაჩეროთ, მაგრამ მათ აქვთ უფლება ასე ხედავენ სამყაროს, ხო? შესაბამისად, ეხლა როცა ლაპარაკი არის, ეხლა როცა ლაპარაკი არის ბუნებრივია ლევანზე, რომელიც არის 10 წლიდან ერთად ავართ და რომლის ასევე დავინახე, რომ მოხდა რაღაცა მცდელობა ლევანის დემონიზაციის და ლევანისგან რაღაცა კატასტროფული იმის გაკეთების, როდესაც კიდევ ერთხელ 40 წელიწადი ერთად ცხოვრება გავატარეთ. მეგობრობთ. ნუ ახლა არა გვაქვს ესეთი ირწოდ, მაგრამ 40 წელიწადი ერთად, ხო? მაგრამ დემონიზაცია ვინ გააკეთა თვითონ ხომ არ შეუწყო მას ხელი პირველ რიგში. ეს როგორ არა, მაგრამ ლევანს ცხოვრებაში
არავინ არ დაუჩაგროს 40 წელიწადია მე ერთად ვარ და არავის წინააღმდეგ ბოროტება არ გაუკეთებია. თქვენ ხედავთ ხო რომ ჩვენ განსხვავებულ პოზიციაზე ვართ. ჩემთვის LGBTQ თემის ასე ვთქვათ დარდი ბოლომდე გასაგებია. მაგრამ მეორე მხრივ ისიც უნდა ვიცოდეთ რომ თუ მოახდეთ ერთმანეთის დემონიზაციას, თუ ერთმანეთს დავარქმევთ კოშმარულ სახელებს და ერთნი გავაკეთებთ ამას ქრისტიანობის სახელით, როცა ეს ქრისტიანობაში საერთოდ არ არის და მეორენი გავაკეთებთ ამას თავისუფლების სახელით და ლიბერალიზმის სახელით შევეცდებით რომ შევიზიზღოთ განსხვავებული, ეს ზუსტად ერთი და იგივე მიმართულებით მიმავალი გზა არის. მე ქრისტიანობის გამო შეგიზიზღებ თუ თავისუფლების გამო შეგიზიზღებ საბოლოო ჯამში ორივე მაღალი ღირებულებაა, მაგრამ ორივეს მცდელობაა რომ მოდი მე შენ არ მომეწონო, მოდი მე ვიპოვნო მიზეზი რატომ შენ დაგიპირისპირდი. მე არ მინახია ჯერჯერობით არც ერთ ამ შემთხვევაში კრიმინალის ნიშნები და ნუ დავარქმევთ ამას კრიმინალს, მანამ სანამ ეს კრიმინალი არ არის. ვიღა დღეს მე მოვისმინე ისეთი მაღალი თანამდებობის პირების, რომელსაც პირიქით ადამიანის თავისუფალი გამოხატვის ვალდებულება აქვთ, რომ დაიცვან. პირდაპირ მოწოდება, რომ მოდით ახლა განვახორციელოთ რაღაცა ტიპის სამართლებრივი ქმედებები, იმიტომ რომ მეორე ადამიანის ქმედება არა, რიტორიკა არ მოგვეწონა. კიდევ ერთხელ ყველას უნდა მივცეთ თავისუფლების უფლება. მათ შორის იმ ადამიანებს, ვისი აზრიც ჩვენთვის არის მიუღებელი. აი ბატონ გიორგი, მოყვებით ამ მსჯელობაში და რიტორიკას რამდენად რიტორიკის ჩარჩოში იყო ის რომ ვთქვათ შექმნის ასეულებს, ათეულებს, მე მესმის მეგობრის განკითხვას რთული აქ თხოვდეთ პირდაპირ ეთერში, ეს ძალიან რთულია, მეც გამომისწია საკუთარ თავზე და ამიტომ ძალიან ისე მინდა მაქსიმალური კორექტულობით ვიკითხო, მაგრამ აი ერთ დონეზეც დაყენება ამ ორი ვთქვათ კომუნის, ვთქვათ ერთი უმრავლესობა, ერთი უმცირესობა, მაგრამ მაინც რაღაცა კონკრეტული ხედვებით კომუნა მოდით მათ უწოდოთ, როდესაც ერთი მხრიდან უფრო აშკარა აგრესია და მეორე მხრიდან რას თქვით, მათ ჭირდება დაცვა, იმიტომ რომ განსხვავებულები არიან და მათზე თავდასხმა, ახლა მე SMS-ები წავიკითხე ჯერ მარტო, ხო, ისეთი რომ ვერ წავიკითხე, ვინაიდან არ მინდა რომ რაღაცნაირად მოვახდინო მათ ტირაჟირება. აი ეს რიტორიკის ჩარჩოებში რამდენად ჭდება, ეს კიდევ ცალკე როგორც კი არის პირდაპირ, როგორც კი არის ახლა დავუშვათ მუქარა, ეს ამ მუქარაზე და დაიწყოს გამოძიება, ეს არ ნიშნავს რომ როგორც კი სიტყვის თავისუფლება გადავა ქმედებაში და მოხდება ერთი ადამიანის მაინც ფიზიკურად დაუშვათ ხელყოფა, იქ უნდა ჩაერთოს სახელმწიფო. მეტიც სახელმწიფო მანამდე უნდა ჩაერთოს და არ დაუშვას აი ეს შეჯახება და დაპირისპირება. და კიდევ ერთხელ მადლობას უხდი ქართულ პოლიციას, რომელიც ამას ახორციელებს. მაგრამ ნინო, მიუხედავად იმისა, რომ სიძულვილი ჩემთვის მიუღებელია, ჩემთვის ასევე მიუღებელია სიძულვილის დაუშვათ გამო სისხლის სამართლებრივი დევნა ადამიანების. ესეც არ არის სწორი. იმიტომ რომ ეს ადამიანები ასე ხედავენ, მათ მიაჩნიათ რომ თუ პრაიდი ჩატარდა, მოხდება მიწისძვრა. მიაჩნიათ ასე. ხო შეიძლება ადამიანს ასე მიაჩნდეს, ხო? ეს ხო მისი თავისუფლება. ხო, აი მიაჩნიათ რომ მიწისძვრა მოხდება, მიაჩნიათ რომ ეს გაცდა უბრალოდ აი ამ მიაჩნიას კატეგორიას, ხო? აი როცა რაღაცნაირად აგრესია ფიზიკურადაც ხედავთ ჩვენ ამ აგრესიას, ხედავთ რაღაცნაირად როგორც კი ფიზიკური აგრესია, კიდევ ერთხელ ქართულმა პოლიციამ მოახდინა რეაგირება, დააპატიმრეს ადამიანები და განახორციელა თავის საქმე ქართულმა პოლიციამ. ხო, შერს კომბლებით შემოიდო სხვენში, როგორც ითქვა. კომბლებით შემოდებული და მაგრამ გადმოვიდეთ ადამიანის სტიგმატირებას მანამ სანამ დანაშაული ჩადენილი არ არის. ამის თქმა მინდა, უბრალოდ მე მესმის რომ ძალიან იოლია ან ერთ ან მეორე მხარეს იყო და ბნელებს უძახდე ან საზიზღრებს უძახდეთ ერთმანეთს, მაგრამ საერთო ძებნა ძალიან მნიშვნელოვანია და საერთო ძებნა და რაღაც ერთიანი სიფრთხის ძებნა იწყება იქედან რომ ჩვენ არ მივაყენოთ ერთმანეთს შეურაცხყოფა. აქედან უნდა დავიწყოთ. აი მაინც მინდა ვიკითხო რა ხდება მაშინ როცა მეგობართან ეს ფასეულობებში დიდი სხვაობა ჩნდება. თქვენ შემთხვევაში რა ხდება? რა ვიცი. ხდება ის რომ განსხვავებული შეხედულებები გვაქვს. მე ვაძლევ უფლებას ჩემ მეგობრებს რომ კონდეთ სხვადასხვა შეხედულებები და ამის გამო არ ვეძახი მათ ცუდებს. ჩემ მეგობრებს შორის არიან ორივე ბანაკის წარმომადგენლები, მარტო ლევანზე არ ვსაუბრობ. ორივე ბანაკის წარმომადგენლები არიან და მუდმივი მცდელობა მაქვს რომ დავანახო სხვა რეალობა, რომლის თაობაზე შეიძლება მე უფრო მეტი ვიცი ვიდრე მათ. და ეს რეალობა არის
თავიდან ბოლომდე ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ შეტევა, რომელიც ამ კიდე ფორმატში ჯდება. იმიტომ რომ ეს ერთი თემაა, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი პოლიტიკური ურთიერთობების, მორალის, ნაკითხობის, გაუნათლებლობის საკითხებია ეს უფრო. იმიტომ რომ მე არ ვიცი, ახლა ან ლიბერალები, ან ქრისტიანები როგორ ახერხებენ, რომ ესე ერთმანეთი არ მოსწონდეთ და არ უყვარდეთ, ბოლომდე ვერ ხვდები. მაგრამ არის კიდე სხვა თემა და ეს არის რუსეთი, რომელსაც აქვს ძალიან ნათლად განსაზღვრული დღის წესრიგი. მარტო ამ თემასთან დაკავშირებით არა. რუსეთის სპეცსამსახურების ყოველდღიური საქმიანობა მდგომარეობს იმაში, რომ მოძებნოს დაპირისპირების წერტილები და გააღმაოს ეს დაპირისპირების წერტილები. მარტივად თემა მარტო ეს კი არა, ნებისმიერი, არ ვიცი, სხვადასხვა ფეხბურთის ფანები, ერთმანეთის გუნდების ფანები ერთმანეთს დაატაკოს, ან ნებისმიერ თემაში. ეს პლუს კიდე ეს თემა არის, ასე ვთქვათ, მათთვის მთავარი იდეოლოგიური საწყისი. ასე ამოვნო მოცემულობა, რომელიც აქეზებულია მათ უყურებთ. აქეზებული ყოველ შემთხვევაში მათ უყურებთ პარნია და რუსებისთვის რუსებისთვის ასე არ ვარ, მაგრამ რუსული სახელმწიფო, ასე ვთქვათ, რუსული სახელმწიფოს ძალიან ბოროტი განზრახვებისთვის ჩვენ ისტორიაში არაერთხელ გაგვიკეთებია სულელური საჩუქრები. აქ არის ძალიან დიდი საშიში. აი ამ თემაზე მინდა რომ უფრო მეტი სიღრმით ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში ჩვენ დავბრუნდებით გიორგი მარგველაშვილთან ერთად დროებით. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში სტუმრად საქართველოს მეოთხე პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ბატონო გიორგი, ჩვენ საუბრობდით რუსეთის თემაზე, უფრო ფართო კონტექსტზე, რომელიც აქვს აი ამ ერთი შეხედვით ლოკალურ თემას, მაგრამ რომელსაც აქვს აშკარად აქვს კონკრეტული ბმა ამ თემასთან. აი ახლა ვიდრე ჩვენ საუბრობდით საქართველოს უკრაინის ელჩმა, რუსი დეპუტატის სერგეი გავრილოვის სიტყვით გამოსვლისას პროტესტის ნიშნად სახელმწიფო ცერემონიების სასახლე დატოვა. ანუ ის სასახლე, სადაც თქვენი სასახლე, ასე ვთქვათ, თქვენი ყოფილი სასახლე, იქ როგორც თქვენიცით მართლმადიდებელი მართლმადიდებლობის საპარლამენტო ასამბლეის ფარგლებში მოკლედ ხდებოდა ეს მიღება და იგორ დოლგოვი ასე არის სახელი და გვარი უკრაინის ელჩის ამბობს, რომ მას არ უნდოდა რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლის სიტყვით მოსმენა საერთოდ. მით უმეტეს, ახლა ჩვენ ვიცით გავრცელებული ინფორმაცია ამ კონკრეტულ ვინმე გავრილოვზე, რომელიც კონკრეტულად როგორც ევროპული საქართველოს ირწმუნება ეს პოლიტიკური პარტია, მე არ მაქვს, არ გადამიმოწმებია პირად ეს ინფორმაცია, მაგრამ მეჭუშეტანის საფუძველიც არ არსებობს, იბრძოდა აფხაზეთშიც კი. და ის ჩამოსულია დღეს თბილისში და სიტყვითაც როგორც ჩანს გამოდის იმ სასახლეში, სადაც რამდენიმე თვის წინ თქვენ გამოდიოდით ხოლმე სიტყვით სხვა შორის ოკუპაციის თემებზეც. აი ეს რა კონტექსტია? ხო, მე აქ მთავარი კითხვა არის, ნინო იმის თაობაზე ეს გავრილოვი მე არ ვიცი ვინ არის, თუ ინფორმაცია რომელიც თქვენ დაასახელეთ სიმართლეა და მართლა ეს ადამიანი იარაღით ხელში კლავდა ჩვენ თანამოქალაქეებს, იმიტომ რომ ისინი ქართველები არიან. მისი პრეზიდენტის სასახლეში სიტყვით გამოსვლა, ჩემი აზრით არის კატასტროფა და კიდევ ერთი სამწუხაროდ რუსული რბილი ძალის რაღაცა კიდევ ერთი წინ გადადგმული, მათთვის წინ გადადგმული ნაბიჯი. და იმიტომ რომ ჩვენ რა ვიცი ოკუპაციის კანონი არსებობს, რაღაცა 92-ია ტატუნაშვილის სია გაკეთდა და ამ საკითხების ასე ვთქვათ მოაზრება და ამ საკითხების კანონის ფარგლებში მოქცევა, რომ ის ადამიანები, ვინც იარაღით ხელში ქართველებს კლავდნენ, მათი შეურაცხყოფა არის, რომ ეს ადამიანი პრეზიდენტის სასახლეში სიტყვით გამოდიოდეს. აი ეს მოვლადია, მაგრამ მეორე უფრო მარტივი გზა არის, ელემენტარულად ვიზა შეგიძლია არ მისცა, მაგრამ ამოსავალი არის იყო თუ არა ეს გავრილოვი თუ რაგვარი არის, ვინ არის და ვინ იყო. მაგრამ რეალურად ჩვენ ხედავთ, რომ რუსეთი სულ უფრო კრეატიული ხდება თავის რბილი ძალის გამოყენებაში. სულ აქამდე ბევრად უფრო უნიჭოთ აკეთებდა თავის საქმეს საქართველოსთან მიმართებაში, უნიჭოთ და ისე რომ აგებდა ჩვენ უпростоოდ იგებდა დაუშვათ იმას რომ ოკუპაციას ახორციელებდა, მაგრამ ჩვენ გულებს ვერ იგებდა და ვერც ერთ მომენტში რუსული სახელმწიფო იყო სულ მიუღებელი და რუსეთის აგრესია სულ იყო მიუღებელი. ახლა ტაქტიკა შეცვლილია და გაჭკვიანებული არის, უფრო დახვეწილი არის და მეტიც არა მარტო საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული. ტაქტიკა გაყავიდა იბატონე, რაზეც ახლა ამ შემთხვევასთან მიმართებაშიც მე ვსაუბრობ, ეს ანტიკური
ტაქტიკაა ხო ეს არის რომაელები როგორც სოფლიო იმპერიას მართავდნენ. გაყავი და იბატონე არის ის რუსული ძალა რომელიც მუშაობდა და ამის თაობაზე თვითონ დაუშვათ ამერიკის მალერის კომისიამ დაადასტურა რუსები გავლენას ახდენდნენ ამერიკულ საზოგადოებაზე. ამ ტაქტიკით ისინი გავლენას ახდენენ ევროპულ საზოგადოებაზე. ამ ტაქტიკით იგივე ტაქტიკით მოქმედებენ საქართველოში. გაყავი და იბატონე დააპირისპირე ერთმანეთს. და ამ დაპირისპირებაში შეასუსტე სახელმწიფო და შეასუსტე საზოგადოება. ძალიან საშიშია ნინო ეს ტაქტიკა ჩვენთან მიმართებაში. კიდე რატო არის საშიში იცით? ძალიან იულია საქართველოში მეორე ადამიანი იპოვნო თუ გინდა რომ დაუპირისპირდა ვიღაცას. ძალიან ძნელია საქართველოში მეორე პარტნიორი იპოვნო თუ ვიღაცის წინააღმდეგ კი არა ხარ რაღაცის გაკეთება გინდა. აი ბატონ გიორგი ნახეთ ამას ხედავ მე სამწუხაროდ აი ამ მოვლენებში ძალიან ეს კონკრეტული ამბავი რომ უკრაინის ელჩი წავიდეს. უკრაინას ეტყობა ახალი ენერგია, ახალი ძალა საპრეზიდენტო არჩევნებში რელიგიასთან მიმართებაში დაპირისპირება რუსეთთან და ასე შემდეგ. და აი თვითონ ფაქტი რომ ირაკლი კობახიძე ზის ახლა იმ სასახლეში და усმენს ამ კონკრეტულ ადამიანს და ამ კონკრეტულ ადამიანზე მე არ მილაპარაკე მე მგონი პრეზიდენტობის დროს და ეხლა არა ფაქტზე ვამბობ თვითონ და მაინტერესებს შეფასება თქვენ როდესაც თქვათ პარლამენტის თავმჯდომარე როგორც ინსტიტუციას ვეხები და არა პერსონას მესმის არ გნებავთ პერსონებზე საუბარი პარლამენტის თავმჯდომარე არ აქვს ეს ამ ტიპის პროტესტი ოკუპირებულ ქვეყანაში 20% რომ ოკუპირებულია და მართლაც ყოველდღიურად თვალშისაცემია ამ რუსული რბილი ძალის ხელის ფათური ყველა სეგმენტში მათ შორის პრაიდის თემაშიც ფაქტია აი ეს რა მოდელია აი აქ სად არის თქვათ ქართული სახელმწიფო რომელსაც წესით ყავს ხელისუფლება ნინო კიდე ერთხელ მიჭიც იმის გარეშე რომ ვილაპარაკო კონკრეტულ პოლიტიკოსებზე ინსტიტუცია პარლამენტის თავმჯდომარე რა ტიპის ინსტიტუცია და რა ტიპის პოზიცია რუსული სახელმწიფოს და რუსული აგრესიის მიუღებლობა უნდა იყოს მთავარი ფუნდამენტი ჩვენი სახელმწიფოებრიობის, იმიტომ რომ ეს არის დღეს ჩვენი მთავარი გამოწვევა, არის რუსეთი. რუსული აგრესიის მიუღებლობა უნდა გაამთლიანოს პოლიტიკური სპექტრი. რუსეთის ოკუპაციის წინააღმდეგ ნაბიჯების გადადგმა უნდა იყოს მთავარი ამოსავალი, იმიტომ რომ ამას ურტყავენ რუსები. და კიდევ ერთხელ ჭკვიანურად ურტყავენ. ნინო რუსები ნახეთ რას ამბობენ, მოდიან და გეუბნებიან. მე არ ვამბობ რომ მე უკეთესი ვარ. რომ მე შენ ვიდრე ევროპა ან შენ უკეთესად იცხოვრებ მიმიღე მე დაუშვი ის რეალობა რომ შენ ვერ განახორციელებ ევროპულ არჩევანს დაიჯერე რომ ვერც ნატოში და ვერც ევროკავშირში ვერ შეხვალ და ამას ურტყავენ ძირითადში ცდილობენ ჩვენი მორალის გატეხვას ცდილობენ ჩვენი იმ მედეგობის გატეხვას რომელმაც აქამდე მოგვიყვანა ჩვენ როგორც ერი და როგორც საზოგადოება. იმიტომ რომ რუსებზე ბევრად ძლიერი მტრები ყოლია და ის მტრები და ის იმპერიები გამქრალან და საქართველოს დარჩა, მაგრამ ზუსტად ურტყავენ. და გეუბნებიან მიიღე რეალობა, მიიღე ის როგორც მიიღე ისო შენ სხვა გამოსავალი არ აგაგ და შეეჩვი ამას და დაეგო. რელიგია რა ტიპის ფასეულობა ამ კონტექსტში? მართლმადიდებლობა. აი ახაც ამეგიდის მიდის კონკრეტული საქართველოს და რუსეთი რომ მართლმადიდებლური ქვეყნებია ქართველებმა ვიცით რუსებმა ვერ შეიგნეს ეს ბოლო 2.5 საუკუნეა მათ ვერ გაიაზრეს რომ ჩვენ მართლმადიდებლური ქვეყანა ვართ და ჩვენ ვართ მათი პარტნიორი და არა მათი დასაპყრობი ერეკლესთან ტრაქტატის მერე ფაქტიურად ამ ურთიერთობა მეტნაკლები ფორმით იმუშავა რაღაც 25 წელიწადი მაგრამ როგორც მართლმადიდებლურმა ქვეყნებმა დავდეთ ტრაქტატი და სახელმწიფო შეთანხმება როგორც კი ერეკლე გარდაიცვალა, იმის მერე გაუქმეს ქართული სახელმწიფო, გაუქმეს ქართული ეკლესია. ხო, მოახდინეს ჩვენი ოკუპაცია 3 წელიწადი იმპერია დაინგრა, 3 წელიწადი ვიყავით დამოუკიდებლები და იმ წუთშივე შემოვარდნენ მე-11 არმიით. მართლმადიდებლები ვართ ჩვენ და რუსები ეს ორი მე ქართულმა კარგად იცის. რუსმა ვერ შეიგნო რომ ეს თუ შეთვის მართლმადიდებლობას მნიშვნელობა აქვს, რომ ეს შენი პოლიტიკურად მოკავშირე ქვეყანაა და არა შენი დასამონებელი ქვეყანა. ასე რომ რუსები რო საუბრობენ საქართველოს მართლმადიდებლობაზე, კარგად ის გაიაზრონ, რომ ჩვენ გვესმის ეს, მათ არ ესმით, ვერც ერთ ეტაპზე ვერ გაიაზრეს. რომ ჩვენ უნდა საერთოდ ღირებულებებზე გველაპარაკონ და არა ჩვენი
განაწევრება, დაქუცმაცება, ერთმანეთზე გადაკიდება, მერე დაპყრობა და მერე ოკუპაცია. აი აქ ხედავთ აი ამ მართლმადიდებლობის ეგიდით მიმდინარე ძალადობრივ რიტორიკასა და რუსულ ინტერესს შორის. პირდაპირ მას ხედავთ თუ უბრალოდ ეს მე არ მინდა არავის თქვა რომ რომელიმე საქართველოს მოქალაქე პირდაპირ თამაშობს რუსულ თამაშს. ნამდვილად არ მინდა ამის თქმა. მაგრამ აი ეს როგორი საშინაო დავალებაა იცით რუსული პროპაგანდისტვის აი დაახლოებით ესე რომ თქვა რომ ვიღაცამ რომ დაწეროს სლავა კაპაესეს რომ დაწეროს ქუჩაში და მე რო იკითხონ რომ კომუნისტია თუ არ არის კომუნისტი ეს არის ყველაზე მარტივი ზაგატოვკა რაც არსებობს რუსულ რბილ ზალაში რასაც ისინი გათამაშებულია 500-ჯერ ანუ ეს ისეთი თემაა სადაც არ შეგეშლება სადღაც ამერიკაში, ევროპაში კიდევ უფრო რთულ თემებს ათამაშებენ და უფრო შთამბეჭდავად და სხვა მეთოდებზე მუშაობენ. აი ეს რომ ევროპა ეს არის რა ქვია, ევროპა და დასავლეთი ჩვენ გვართმევს ქართველობას და აბას სასწრაფოდ დავიცვათ ქართველობა იმითი რომ დაუპირისპირდეთ LGBT თემის წარმომადგენლებს და მათ შეურაცხყოფა მივაყენოთ და გავსრისოთ ეს არის, ნუ არ ვიცი 10,000-დან 10,000-ჯერ გათამაშებული სქემა, რასაც რუსები აკეთებენ. პირდაპირ ყველაზე მარტივი ზაგატოვკაა რუსეთის სახელმწიფოს. ახლა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ გვესმის, შეგვიძლია თავი მოვიკატუნოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მერე რა არაუშავს, იმიტომ რომ ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, მაინც ჩვენ ასე გავაკეთებთ, ნებისმიერნაირად შეიძლება თავი გაიმართლო ან თავი მოიტყუო. მაგრამ აი შავზე რო შავია და თეთრზე რო თეთრია ეს ნათელია რომ როგორც იწება ღირებულებებზე ქრისტიანულ ღირებულებებზე ლაპარაკი და იმაზე რომ თურმე ევროპა ჩვენ ქრისტიანობას გვართმევს და თურმე ევროპა გვინგრევს ოჯახებს და თურმე ევროპა გარყვნილებაა და უნდა სასწრაფოდ ის ადამიანები ვინც ამ ღირებულებებს გადაგებენ ისინი უნდა გავანადგუროთ აი მილიონში ნამდვილად შეგიძლიათ თქვა რომ ეს რუსული ნარატივია ახლა მე არ მინდა კიდევ ერთხელ ვინმე მოვნათლო რუსეთის ინტერესების გამთამაშებლად საქართველოში. მაგრამ ის კი მინდა რომ იცოდეს საქართველოს მოქალაქეებმა რომ ეს თავიდან ბოლომდე რუსული თამაშია და კიდევ ერთხელ იცოდეს რომ ამ თამაშში დასაცავი გარდა ადამიანის უფლებებისა რომელიც კიდევ ერთხელ ამ LGBTQ თემის უფლებები ადამიანის უფლებებია. ისინი ჩვენ არ გვესხმიან თავს, ჩვენ მათგან განსხვავებულებს არ გვესხმიან თავს. ისინი თავს იცავენ ყოველდღიური შეურაცხყოფისგან, რომელშიც ისინი ცხოვრობენ სამწუხაროდ. მაგრამ მე მინდა იცოდეთ, იმ მოქალაქეებმა, ვინც შესაძლებელია რაღაც დაბნეული საქართველოს სახელმწიფოც დასაცავი აქვს. იმიტომ რომ ასეთი თემებით, ასეთი არეულობით ხელს მოითმობს FSB, მათი დაწყებულიც რომ არ იყოს. მათი დაგეგმილიც რომ არ იყოს მშვენიერი თემაა რომელსაც კიდე ერთხელ ჩუქნით. აი ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში მოვისმენთ ერთ-ერთი რუსული იდეოლოგიის ერთ-ერთ წარმომადგენელს დუგინის ბოლო გამოსვლას რომელიც აი ზუსტად ყვება როგორ ურთიერთობაში უნდა იყოს საქართველოსთან რუსეთი და ეს ერთი-ერთში ჯდება სიტყვა არის განხორციელებული იმ საქმეთ რაც დღეს საქართველოში ხდება თავისი LGBT თემის მიმართ დამოკიდებული და აი ანტიდასავლური პროცესებით ერთი რამე უნდა ვთქვათ რომ განსხვავებით ამ მეორე ბანაკისგან რომელიც აგრესიას ახორციელებს LGBTQ თემი თავს იცავს გასაგები თავს იცავს ამას ბევრჯერ გავუსვით ხაზი ეს არ არის თავდამსხმელი ამ პროცესში ეს მინდა რომ ხო იმიტომ რომ მე დავუშვათ იგივე ჩემ მეგობრებთან ახლობლებთან რომ საუბრობ ხოლმე გაჩერდნენ რა უნდათ ნუ მოაწყობენ აღლუმს ასეთი დამოკიდებულებაა ჩამოყალიბებული და ეს მინდა გავაგებინო ქართულ საზოგადოებას ისინი თავს იცავენ იმიტომ რომ მათი ყოველდღიური ყოფა სამწუხაროდ არის მუდმივი თავდასხმა და საშიშროებაში ცხოვრება რომ მათ ამ ფიზიკურად გაუსწორდებიან ან სიცოცხლეს აღუკვეთავენ და თუ არ მოგწონთ ესეთი აღლუმები პირველი იყავით მათი დამცველი და აღარ იქნება საჭირო აღლუმი
აღარ იქნება საჭირო ესეთი ორგანიზებული თავის დაცვა, თუ თქვენ დაიცავთ ამ ადამიანებს, თუ თქვენ დაინახავთ, რომ ვიღაცას რომ ცემენ ამის გამო, არ ეს მიუღებელია, შეურაცხყოფას აყენებენ მიუღებელია და აღარ იქნება საჭირო აღლუმი, თუ მაინც და მაინც აღლუმი არ მოგწონთ და ასეთი ამ კონტექსტში ნახეთ დასაცავი ნაწილის უმცირესობის მხარეს, ასე ვთქვათ, აქტიურად გამოდის ბოლო პერიოდში, საერთაშორისო ორგანიზაციები, არასამთავრობო სექტორი, სახალხო დამცველი და პლუს დიპკორპუსის წარმომადგენლები ამბობენ, რომ თუ პრაიდი ჩატარდა, ისინი მივლენ და მიიღებენ მონაწილეობას. ამაზე პასუხი არის, რომ აგერ დასავლური დიპკორპუსი პრაიდზე წავა. ის და სწორედ აქ ხდება აი ამ სტერეოტიპული დამოკიდებულების ჩამოყალიბება, რომ აქ გვართმევს დასავლეთი, აი გვართმევს ტრადიციას. რას? შენი ტრადიცია არ არის? შენი ტრადიცია არ არის განსხვავებულის განადგურება. თუ ვინმეს თავის გაუნათლებლობით, ან იმითი რომ ისეთ წრეში მოხვდა, რომ სწორი წიგნები ვერ წაიკითხა, ან იმით რომ ისეთ წრეში მოხვდა, რომ არასწორი წიგნები წაიკითხა, გონია რომ ქართული ტრადიცია არის განსხვავებულის განადგურება, ძალიან დიდი შეცდომის წინაშე დგას. მე მიმაჩნია რომ თუ ქართველი ხარ, შენ თანამედროვე საქართველოში ხარ შთამომავალი ილია ჭავჭავაძის, რომელიც ამბობდა, რომ ეს უნდა იყოს სავანე ყველა დაჩაგრული ადამიანისთვის. აი იმის შთამომავალი ხარ, ჩემი აზრით თუ ქართველი ხარ და ქართულ კულტურას ეზიარებ. მიმაჩნია რომ თუ ქართველი ხარ, შენ შთამომავალი ხარ, სულიერი შთამომავალი ხარ, ვაჟა-ფშაველასი, რომელიც გიყვება როგორ არ არსებობს ბარიერები და როგორ შეიძლება გმირი, ყველაზე ძლიერი ადამიანი, როდესაც დაინახავს ვაჟკაცობას და მისთვის ყველაზე მიუღებელ მტერს მოკლავს, სხვარჯულის მტერს მოკლავს, იმაზე დარდობს და იმის სახელის პატივისცემას შესწირავს თავის მომავალს და თავის ბიოგრაფიას. მე მიმაჩნია რომ ამის შთამომავალნი ვართ ჩვენ, როგორც ქართველები, როგორც ქრისტიანები კი იმის შთამომავალნი ვართ, რაც მაცხოვარმა მითხრა, როდესაც მარჯვენა მხარეს დაგარტყავენ, მარცხენა მიუშვირე და სხვის განკითხვას თავი დაანებე და საკუთარ თავში ეძებე ცოდვაც და დანაშაულიც და სხვათა შორის ხო აი ამ რეჟიმით ეურთიერთეს სამყაროს სიყვარულის რეჟიმით. ეხლა თუ მართლა თუ რამე სხვა ბიბლია გამოიცა, ან რამე სხვა სტუმარ-მასპინძელი გამოსცეს ამ დალოცულებმა, ან რამე ილია ჭავჭავაძე სხვანაირად გადაწერეს, მე არ ვიცი, მაგრამ რას მიგძალავენ? იმას მიგძალავენ, რომ განსხვავებული ადამიანები, რომლებიც არიან ჩემზე ნაკლებნი, მივიდე და იქ გავანადგურო, აი ამას რომ მიგძალავენ, თუ ამის წინააღმდეგ არიან ქართული პოლიცია, თუ ქართული სახელმწიფო, თუ საერთაშორისო ორგანიზაციები, თურმე ეს ყოფილა ქართველობის წართმევა რა. ქართველობის წართმევა ყოფილა, რომ აბა ერთი ჯანიანი 40 ისა რა ქვია, მუჟიკი, ხო? მივიდეთ და კარგად მივზილოთ ერთი ადამიანი. ეს ყოფილა ქართველობა და ამას თურმე მართმევენ. არ ვიცი რა წიგნებს კითხულობენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უნდა მაინც საერთო ენა ვიპოვნოთ და სადღაც მოვახერხოთ მართლა იმის გაფრთხილება, რაც ძალიან დიდი საშიშროების წინაშე დგას. მე არ ვიცი ხა რამდენად გააქტიურებულია საერთაშორისო დიპკორპუსი, ძალიან ხშირად მათი აქტიურობა საერთოდ არ ჩანს ხოლმე. მე პირიქით რაღაც მგონია რომ ბევრად უფრო აქტიურები უნდა ყოფილიყვნენ წესით, მაგრამ ის უნდა გავიაზროთ, რომ აქ არც დასავლეთი და არც რუსეთი არ არის გადამწყვეტი. გადამწყვეტი არის ქართველების უნარი იპოვნონ ერთმანეთთან სასაუბრო ენა და გაუფრთხილდნენ ქვეყანას, რომელიც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას. და ნუ გვიხარია გაერთიანება და ვიღაცა სუსტის დაჩაგვრა, რატომ არის ესეთი დიდი მართლა ზეიმი მე არ მესმის. რატომ არ არის სირცხვილი და რატო არ არის შემაშფოთებელი აი ეს აგრესია, რომელიც სამწუხაროდ ისმის. ნახეთ, მე მახსოვს ვიყავი ვესწრებოდი იმ ცერემონიას, როდესაც თქვენ დასრულეთ თქვენი პრეზიდენტობის ვადა, უკვე ფინალში იყავით და თქვენი უმაღლესი ჯილდო გადაეცით რამდენიმე პირს და მათ შორის ესეთი ალტერნატივა შესთავაზეთ საზოგადოებას, მეუფე ისაია
ნიქოზისა და ცხინვალის მიტროპოლიტი და საქართველოს ნაკრების ვიცე-კაპიტანი გურამ კაშია, რომელმაც თავისი სამკლაურის გამო, ფერადი სამკლაურის გამო ძალიან დიდი აგრესია მიიღო, ძალიან შეგნებულად საკუთარ თავზე. ამით თქვენ დაუდასტურეთ პატივისცემა სასულიერო პირებსაც, ვისაც აქვს კონკრეტული რაღაცნაირი ძალიან გამოკვეთილი როლი ვინც იპოვა ამ პროცესში და მე ფეისაია ის არის ვინც ახალ გორში მოძრაობს უდიდესი რისკის ფასად და თან ჩვენ ვერ ვიგებთ ამას ისი აკეთებს ამ საქმეებს თქვენ ამას გაუსვით ხაზი ამით და მეორეს მხრივ ვიცით რაც გააკეთეთ გურამ კაშიას შემთხვევაში მე მაინტერესებს აი ამ ფონზე ანუ ის ამ ქვეტექსტით მინდა ამ კონტექსტით მინდა დაგისვათ კითხვა თქვენ დადასტურებული გაქვთ პატრიარქის მიმართაც ეკლესიის მიმართაც არაერთხელ პატივისცემა მაგრამ მაინტერესებს რა პოზიცია გაქვთ აი ახლა საპატრიარქოს როლთან დაკავშირებით ამ პროცესში, ეკლესიის როლთან დაკავშირებით ამ პროცესში. მოდით კიდევ ერთხელ ასე შევხედოთ. პირველი, რა თქმა უნდა, განსხვავებულ სექსუალურ ორიენტაციას მართლმადიდებლური და არა მარტო მართლმადიდებლური, არც ერთი ეკლესია ვერ მოახდენს ამის კანონიზირებას და ვერ იტყვის, რომ ეს მათთვის მისაღები. ეს მარტივია, იმიტომ რომ თვითონ კანონიკაში ეს არზის. თუ ჩვენ მაინც და მაინც სექსუალურ თემაზე ვსაუბრობთ, მარტო ქალსა და კაცს შორის კავშირი ისიც ეკლესიის მიერ ნებადართული არის მისაღები. დანარჩენი ყველაფერი ამოვარდნა მეტი და ნაკლები ოდენობით. ამიტომ ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ ეკლესიას, რომ ეკლესიამ უცებ ძალიან დიდი მხარი დაუჭიროს ამას ყველაფერს. და ბუნებრივია, რომ ეკლესიამ თქვას, რომ ჩვენთვის ეს მიუღებელია. თუმცა, როდესაც მე ვხედავ რომ ეკლესიაში არიან ეკლესიაში ხო ნუ ანუ ეკლესიის ანუ საპატრიარქოს სახელით ან რა ვიცი ეკლესიის სახელით ხანდახან მთელი ქართველი ერის სახელით ზოგიერთი მე მგონი მაცხოვრის სახელით ქადაგებს და საუბრობს ძალადობაზე მე ეს ელემენტარულად ნუ აბსურდად მიმაჩნია ორივეთ მიმაჩნია ჩემი თავი ქრისტიანადაც და ლიბერალადაც და არანაირი კონფლიქტი მე ამ სფეროში მორალური არ გამაჩნია და წარმოუდგენელი მიმაჩნია რომ ქრისტიანი ამბობდეს რომ მოდი მეორე ადამიანი გავანადგუროთ თუმცა ესეთი რამე მომხდარა სამწუხაროდ იმ ევროპაში მომხდარა იქ იყო ინკვიზიცია და წამება და ადამიანების ამოხოცვა ამ ნიშნით ის მაგ ჩვენთან არ მომხდარა ეს ყველაფერი ან ლიბერალიზმის სახელით ამბობდნენ რომ თუ განსხვავებული აზრი აქვს ეგრევე დააპატრიურდა და ესა ციხეში ჩასვა ის ადამიანები, რომლებიც შეწყნარებას ქადაგებენ, ბუნებრივად ქრისტიანებად მიმაჩნია და ბუნებრივად მიმაჩნია, რომ კაშია და მეუფე ესაიას განსხვავებული ბანაკების წარმომადგენლები კი არ არიან. ისინი ემსახურებიან სიკეთეს და სხვა ადამიანის დაცვას. და ეს იყო ის ღირებულებები, რომელიც აღნიშნეთ. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ძალიან მარტივია, როგორც კი მესმის ადამიანს წვერები აქვს თუ მოშვებული აქვს შავი სუდარა აცვია თუ რაღაცა საროჭკა ყვითელი ამას მე არ უყურებ როგორც კი მე მესმის აგრესიის მოწოდება რომ მოდი ერთი ვიღაცას სიფათი მიუჩექმოთ აღარ მაინტერესებს წვერი აქვს ჯვარი უკიდია თუ ნახევარმთვარე ის იმ წუთშივე ხდება ჩემთვის უცხო კიდევ გამომდინარე ეკლესიაში არიან ადამიანები რომლებიც გძნობენ და ხედავენ რომ აგრესია არის ელემენტარულად საწინააღმდეგო მათი რწმენის და რელიგიის, მაგრამ ნუ განსხვავებული დაჯგუფებებიც როგორც ვხედავთ არის. გასაგებია და წესით მეგობრებიც უცხოვდებიან აი ამ პროცესში, სავარაუდოდ შეიძლება ეს თქვენ არ თქვათ, მაგრამ როცა ახლა ასეთი ტიპის სივრცეებია, შეიძლება რომ ეს ასეც მოხდეს. ეს მხოლოდ ჩემი ნათქვამია თქვენ არა მე არ დავიწყებ ამ თემის განხილვას მე კიდევ ერთხელ ის შემიძლია ვთქვა თუ ლევანს გულისხმობ რომ ამ ადამიანისგან მე მეორე ადამიანის დაჩაგვრა არ მინახავს 40 წელიწადია და სანამ რამე ასეთი არ გაუკეთებია ნუ დავაბრალებთ ანუ ის რაც მოხდა ჯერ არ იყო ეს ამ დროხდა არის ხო მე არ მიმაჩნია რომ მან ან ფიზიკურად ან რამენაერად ეს განახილვა. კი ბატონო, აი ნახეთ უკრაინის ახალ პრეზიდენტს პრაიდში მონაწილეობა შესთავაზა, მისმა ორგანიზატორებმა შესთავაზეს და მაინტერესებს აი რომ დადგეს მართლა თქვენთვის ფუნდამენტურად, რასაც გვიხსნით ახლა უკვე საათია, აი სუსტის დაჩაგვრის უპრეცედენტო რაღაცა მოცემულობა რომ დადგეს თქვენ მიხვიდოდით მათთან. აი პრაიდში? აი მაგალითად პრაიდში. რომ მიგიწვიონ მაგალითად, რომ გქონონ, რომ თქვენი მესიჯი იქნებოდა გარკვეულწილად არასწორი, იმიტომ რომ მე არა ვარ ამ ორიენტაციის წარმომადგენელი. მაგრამ
ვუბრუნდები იმას, რასაც ვამბობდი მანამდე. და მივმართავ კიდევ ერთხელ ჩვენ მოქალაქეებს. პრაიდში მისვლა არაა საჭირო, მაგრამ თუ შენ ხედავ, რომ ამ პრაიდს ქართული პოლიცია იცავს და ამ პოლიციას ვინმე ურტყავს, დაიცავი პოლიცია და დადექი შუაში. პრაიდში ჩემი მისვლა იქნებოდა ტყუილი. მე არა ვარ ამ ორიენტაციის ადამიანი და მე ხედავ, რომ ისინი დასაცავები არიან, მაგრამ მე მათთაგანი არა ვარ. ამიტომ მე დავდგებოდი იმ პოლიციელის გვერდით, რომელიც იცავს პრაიდს და იქ დავინახავდი საქართველოს ქრისტიანობის და ადამიანის უფლებების დაცვას. და აი ხა სხვა შორის თვალყურს ვადევნებ ყოველთვის, როდესაც სტუმართან ვსაუბრობ, თან ჩვენ პირდაპირ ეთერს Facebook-ზე, სოციალურ ქსელებში, კომენტარებსაც ვადევნებ თვალს და იქ ალბათ იცით არის ესეთი ფუნქცია, თუ კი ვინმე შემოდის და გიყურებს, ეს ჩანს შენი მეგობრებიდან, მაგრამ watching you, ანუ ვიღაცები გიყურებენ. ან ხედავთ იმათ, ვინც ტელევიზორიდან გვიყურებს? არა, ვინც გვიყურებს Facebook-ით ახლა ამ წუთში. და სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ მათ შორის არიან, ვთქვათ, ქართული ოცნების ხურხულოვანი მხარდამჭერები კი არა მხოლოდ, არამედ ისე იდეოლოგიის შემქმნელები, ანუ მათი ინტერესის ობიექტი თქვენ ხართ. გააქტიურება როგორ გესახებათ უახლოეს, ვთქვათ 2020-ისთვის, მაინც მინდა ეს ვიკითხო. ხო, არა, შვიდად იყვნენ თუ არა? შვიდად ქართული ოცნება? ამ თვალსაზრისით, გასაპირებს გიორგი მარგველაშვილი. ამ თვალსაზრისით შვიდად იყვნენ, მაგრამ ესე ჯობია ძალიან შვიდადაც იქნებიან. ხო, მე არა ვარ საშიში. ძალიან შვიდადაც იქნებიან, რასაც მე მათქო, მაგრამ ეს უბრალოდ იუმორში, იუმორით ასე ვთქვათ, არ მინდა ამ თემაზე. მე ვიშაყირო, მაგრამ ძალიან შვიდად თუ არიან. კი ბატონო, თუმცა მე ხა ის იუმორისტული პასაჟები თქვენ ხშირად გქონდათ ხოლმე სხვადასხვა დროს. ეს სერგეენკო ეტარას, წულუკიანი ეტადოა, მახსოვს ეს ხე გამახსენდა საპრეზიდენტო კამპანიაში. ხო, ეს ჩამონათვალი რაღაცნაირად ვარდება წარსულს, ეს სერგეენკო წავიდა. წავიდა დათომ ბევრი სიკეთე გააკეთა და მე მის მინისტრობის დროს ყოველთვის გამოვყოფდი და სახელმწიფო ჯილდოთიც დავაჯილდოვე და მე მართლა მადლობელი ვარ იმისთვის, რამდენ გაჭირებულ ადამიანს დაეხმარა დათო და მე ვფიქრობ, რომ ეს მადლობის ღირსი არის საზოგადოების მხრიდან. ხო და ხო მიდის ეს ვიღა დარჩა რომ ანუ რაღაცა მოიგონეს რომ ძველი გვარდიაა და ძველი გვარდია ვინ იყო ეს ირაკლი ღარიბაშვილს მოხვა ეს კონკრეტული არა მე დღეს დათონახე ხა უსუპაშვილი რაღაც იმაზე რა ქვია მიღებაზე და მეუბნები ეგ გავიგე მეთქი რომ ეგენი ძველი გვარდია არიან მაგრამ აი ჩვენ ვინ გამოვდივართ მეთქი და იქ მივხვდით რომ სახელი არა გვაქვს აი მე ვთქრი ანტიკური გვარდია გამოვიდეთ მეთქი იმიტომ ისინი ვინც 2011 წელს არ ჩავხდეთ ტელევიზორი საერთოდ რომ პულტი 2012-ში იპოვნეს და ჩართეს და დაინახეს რა საინტერესოა შეხედე სააკაშვილის უპირისპირდებიან ვიღაცები ეგენი არ არიან დღეს ხელისუფლებაში ხო მანამდე ნუ არსად რო არის და ეგენი ვითომ არიან ახლები და იგივე ტიპის პერსონაჟები რომლებიც 2012-ში გაიღვიძეს ან ნაცებმა გამოაგდეს ან რაღაც ეგეთი ეგენი არიან თურმე ძველი გვარდია და აი უსუპაშვილი მე აი ხალხი ვინც ალასანია ირაკლი ხო ალასანია ვინც რა ვიცი ჩვენ ვინ გამოვდივართ რაღაცა ალბათ ანტიკური ისინი ხო და ხომ არ არის ის დრო რომ რაღაც სახელი დაირქვათ და კონკრეტული აქტივობას კონდეს ადგილი მე გამოვყევით ამ საუბარში რომ შაყირობდით თორე არა არანაირად რა სახელი ვერ შეგიყოლიეთ სერიოზულ საუბარში ანუ ეს არც კი განიხილეთ ჩემთვის სერიოზული არის ერთადერთი რომ ქართველებმა ერთმანეთი ქუჩაში არ დახოცონ რაღაცა უაზრო მოტივებით. დანარჩენი ხა რასაც უყურებ ამ პროცესში. ძალიან არა. ნუ პიკი წინ არის, ჩვენ კონდა დავასრულოთ ჩვენ საუბარი, პიკი წინ არის, როგორც ჩანს, იმიტომ რომ პრაიდი სავარაუდოდ იქნება. ჩვენ ჯერ არ ვიცით, სად არის ინფორმაცია, რომ არა ცენტრალურ ქუჩებზე, სადღაც სივრცეში, მაგრამ განცხადებაც სახეზეა, რომ კომბლები მხოლოდ სხვენშია შენახული ჯერჯერობით. კომბლებზე არ არის, ნუ მე რა მაღელობს ცი რომ გამოდიან ან ერთ ან მეორე მხარეს და სად არიან აი ეს რაღაც საზოგადოების წარმომადგენლები ყველაფერზე რო ჭკუა ეკითხებათ ყველაფრის მწოდნე ქვევით რო წერია ხოლმე ექსპერტი რო ეს რაღაც სხვაჯერ ეს მედიის მოგონილი ისაგართ ვისი რაღაცის ექსპერტი მაინც დააწერეთ რაღაცა სანტექნიკ შემკეთებელი ან რაღაცა აი რამე ხუნდა ეწეროს რისი ექსპერტია ან დიპლომი მოგიტანოს აი პროსტა ექსპერტს რო აწერთ ისინი ამიტომ ვერ არიან ყველა კითხვას პასუხობენ და აი ეგენი რატომ არ გამოდიან და არ ყვებიან იმას რომ ქართველებმა ერთმა ის კი არა რომ ჩატარდეს არ ჩატარდეს
არა რომ ის იმიტომ ატარებს რომ იმას უჭირს ის დაჩაგრულია და მოდი რა ეს მხარეები შევარიგოთ. აი ეს мотиваცია რატომ ვერ ვხედავ ამ мотиваციას მედიაში, ა? მათი ექსპერტიზის სფერო არ არის როგორც ჩანს ვისაც რაზი გინახეთ რომ ამაზე შეეკითხოთ და პასუხი არ გაგცე? არ გინახეთ. არ ყოფილა ეს შემთხვევა. ნინო, აღიარეთ რომ არ ყოფილა შემთხვევა რომ ვინმე თქვას რომ არის. კი ბატონო, ახლა ექსპერტს ხოთიშორის სულ გვაქვს ხოლმე ეს კითხვა თვითონ ადამიანებთან ვისაც ექსპერტს ვაწერთ და ისინი თვითონ გვეუბნებიან დამაწერეთ ექსპერტის ხოთიშორის. მე ვიტყოდი დამაწერეთ მოქალაქე მეთქი სააკაშვილის დროს რომ გამოდიოდი ტერორიზმში, მაინც ექსპერტს ვაწერდნენ და რისი ექსპერტი ვიყავი არ ვიცი. ახლა მეოთხე პრეზიდენტი ხართ ეს უფრო კომფორტული სახელია სავარაუდოდ და მეც ეს გაძლევთ ლავირებისთვის და მოქმედებისთვის. წარმატებას გისურვებთ და დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და გუზიარებთ თქვენი მოსაზრებები. ხო მე იმედი მაქვს რომ ჩემი აი დავუშვათ აი ამ ემოციით ცოტა მაინც იმ აგრესიას და ზიზგს ჩავახშობ რაც სამწუხაროდ არის საზოგადოებაში და სულ მეშინია რომ ამ ზიზმა ერთმანეთი არ გაგვაწიროს. იმედია რომ ჩვენც გვექნება ჩვენი წვლილი ამ პროცესში, იმიტომ რომ ამ არხიდან ჩვენ ძალიან ვცდილობთ რომ ეს იყოს მინიმიზირებული, როგორც მედიის მხრიდან. ყოველთვის ჩანს ხოლმე ეს. მადლობა გიორგი მარგველაშვილს, ჩვენ დავბრუნდებით რეკლამის შემდეგ საინტერესო სტუმრები გვყავს, ასევე გვეყოლება ორი ასე ვთქვათ მოდებატე სხვადასხვა პლატფორმაზე მდგომი ალექსანდრე გალდავა, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი და მარინე ჩიტაშვილი ფილოსოფოსი, პროფესორი, ასევე ნინია კაკაბაძე ჟურნალისტი, გირჩის წევრი იაგო ხვიჩია. დავალოთ მოკლედ დაბრუნდებით რეკლამის შემდეგ. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში, წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი, მამა ალექსანდრე გალდავა, ფსიქოლოგი, პროფესორი მარინე ჩიტაშვილი. მადლობა რომ მობრძანდით და ასეთ რთულ თემაზე ახლა ჩვენ ვეცდებით რომ აუდიტორიას თქვენი განსხვავებული პოზიციები უფრო ნათლად დავანახოთ. მშვიდ გარემოში, სწორედ ამიტომ მოგიწვიეთ რომ თქვენი მოსაზრებები მშვიდად მიაწოდოთ აუდიტორიას ზედმეტი დაძაბულობის გარეშე. მოდით ქალბატონი მარინა იყოს ჩვენი პირველი რესპონდენტი ამ შემთხვევაში პირველ კითხვას მას დაუსვამთ. ქალბატონ მარინა, აი დღეს რაც არსებობს მოცემულობა, ხომ? ვადდებთ თვალს ბოლო დღეებია. რაღაც კონკრეტულ წერტილამდე მივედით. ეს წერტილი მოცემულობა ასეთია. პრაიდი ამბობს რომ ჩატარდება, მასთან დაპირისპირებული მხარე ამბობს რომ კომბლები მხოლოდ ცხენშია შენახული და ხელისუფლება ნათლად არ ამბობს, აპირებს თუ არა ამ პრაიდის დაცვის უზრუნველყოფას. აი ამ მოცემულობაში რისი თქმა შეგიძლიათ? უპირველეს ყოვლისა მადლობა მოწვევისათვის. მე ვერ გიპასუხებთ ხელისუფლების ნაცვლად, იმიტომ რომ ხელისუფლება ასეთ შემთხვევაში ჩემთვის პირადად არის ის ცენტრალური მოთამაშე, რომელმაც ერთმნიშვნელოვნად უნდა დააფიქსიროს თავისი პოზიცია და უნდა თქვას, რომ ის ან ასრულებს კონსტიტუციით დაკისრებულ მასზე ვალდებულებას, ან არ ასრულებს. ასეთ შემთხვევაში ხელისუფლების ნაცვლად, რომელიმე მოქალაქის, მათ შორის ჩემიც, რაიმე განცხადების გაკეთება მე ცოტა ასე ვთქვათ, ზედმეტ პასუხისმგებლობას მაგისტრებს. მესმის, უბრალოდ მე გეკითხებით არა განცხადების კეთების დონეზე, არამედ მოცემულობის დონეზე რაღაცნაირი ესკალაცია, რაღაც ტიპის კრიზისი დამდგარი. ამ კრიზისს სჭირდება განმუხტვა მხარეების შეგნებული მიდგომები და პლუს სავარაუდოდ ხელისუფლების ჩართულობაც ხო პროცესში კანონმდებლობის ფარგლებში და არა იმის იქით. აი ამ როლში ხელისუფლებას ხედავთ თუ არა თქვენ დღეს? მას მოუწევს ამ როლში ყოფნა, იმიტომ რომ ის შემდეგ, როდესაც მოდით ესე ვთქვათ, ხელისუფლება ახორციელებს თავის ძალაუფლებას საჯაროდ ყველასათვის ხელმისაწვდომად და ყველასათვის გასაგებად. შესაბამისად, როდესაც იყო მოლაპარაკება, როგორც გვითხრას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროში იყო მოლაპარაკება იმის კვალობაზე, რომ მე წავიკითხე ინტერპრეს ნიუსითაც, რომ ხელისუფლებამ ურჩიათ, რომ არ ჩატარებულიყო ეს ღირსების მარში. მათ როგორც მე წავიკითხე, მათ საბოლოო პასუხი არ უთქვამთ, წავიდნენ და მე თქვეს, რომ ამ პრაიდს ჩვენ მაინც ჩავატარებთ. ოღონდ არ ვიტყვით ადგილს, არ ვიტყვით როდის ჩავატარებთ, არ ვიტყვით რას გავაკეთებთ და ასე შემდეგ. ჩემი აზრით, თუ ესე შევხედავთ გარედან, ჩემი აზრით, ხელისუფლების მხრიდან მოთხოვნა, რომ მათ არ ჩაეტარებინათ ეს პრაიდი, იყო აბსოლუტურად
არა კანონის ფარგლებში მყოფი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს კანონმდებლობით გარკვეული შეზღუდვები, როდის არ შეიძლება რომ ჩაატარო რაღაც. ანუ კანონში არსად არ გვეწერია, რომ უსაფრთხოების მიზნებიდან გამომდინარე შეიძლება იყოს აკრძალული რაღაცეები. აქედან გამომდინარე, მოქმედი კანონმდებლობის ფარგლებში თუ ვიმსჯელებთ ნორმატიული თვალსაზრისით, ასეთი დაბარება და მოლაპარაკება ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნებოდა, როგორ ვთქვა, კანონის და სახელმწიფოს მხრიდან განსახორციელებელი ცენტრალური ქმედება, ჩემის აზრით. აქედან გამომდინარე, პრაიდს მიეცა საშუალება, უბრალოდ პრაიდის ორგანიზატორებს მიეცათ საშუალება მიეღოთ თავიანთი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება და ისინი დარჩნენ იმ ჩარჩოში, რომ რადგან მე კანონი არ მიკრძალავს, არ არსებობს ესეთი განმარტება უსაფრთხოების გარკვეული დონის არსებობის შემთხვევაში რაღაცეებს კრძალავს სახელმწიფო, ასეთ შემთხვევაში მე რატომ უნდა ჩავატარო ის, რადგან მე ასეთ შემთხვევაში კონსტიტუციით უზრუნველყოფილი მაქვს გამოხატვის თავისუფლება. ეხლა კითხვა იმაზე, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფო, ჩემის აზრით სახელმწიფოს ამ წუთას ერთადერთი მოვალეობა აკისრია, რომ თუ ისინი სადმე მართალი გითხრათ ამას ისეთი ჩემთვის პირადად ბოლომდე დამარწმუნებელი არ არის, როდესაც მე არ ვაცხადებ, სად, როდის, როგორ და რანაირად ვატარებ. იმიტომ რომ ძირითადი მოტივი რაიმე ტიპის ორგანიზაციის ორგანიზებული მსვლელობის ჩატარების ყოველ შემთხვევისათვის ჩემი გადასახედიდან არის ის, რომ მე გავხდე საჯარო, ხო? ანუ მე გამოვჩდე, თქვა ღიად მე ვინა ვარ და შესაბამისად მე ამას კომპრომისად უთვლით. არასწორნაბიჯად უთვლით, ისინი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. არ შეიძლება ნახევრად უსაფრთხოებაზე ლაპარაკი, მაგრამ როგორ გონიათ, არსებობს როგორ გონიათ, ახლა სად ჩაატარებენ ისინი პრაიდს, გადაწყვიტავენ და მაშინვე გამოვლენ? თუ გადაწყვიტავენ და იტყვიან, რომ ხვალე 2 საათზე, ანუ 2 საათის შემდეგ, თქვენ როგორ გონიათ? 2 საათის შემდეგ არ ეცოდინება არავის, ვინ სად, როდის და როგორ ატარებს? რა თქმა უნდა ეცოდინებათ, იმიტომ რომ არსებობს ესეთი რაღაცა, რომ არავინ არ იცოდეს. მithumetes დღეს მათ გარკვევით უთხრეს მეორე ჯგუფის წევრებმა, რომ მათ თვალყურს ადევნებენ, მათ მივიდათ SMS-ები, უთხრეს, რომ ყველაფერს იცნობენ, მათ შიდა წესებს, წესრიგს, სად არის, როგორ არიან, საცხოვრობენ და დაემუხსნე კიდევაც ამისთვის. გაგიბრუნდებით, ხალბატონ მარინე, მამა ალექსანდრეს მინდა ვკითხო, ჩვენ ერთის მხრივ, მამა ალექსანდრე, ხედავთ მოწოდებას დღეს საპატრიარქოს მხრიდან, რომ ყველა დამშვიდდეს და რომ აგრესიას ემიჯნება საპატრიარქო მოწოდებს ყველას, მათ შორის სასულიერო პირებს, რომ თავი შეიკავონ ზედმეტი აქტივობებისგან, მათ შორის თქვათ გამოხატვის იმ ნორმებისგან, რომელიც ჩვენ ნახეთ ბოლო დღეებში. მეორეს მხრივ მაინც ხედავთ, რომ სასულიერო პირები პროცესში აქტიურად არიან ჩართულნი, გულშემატკივრობენ არა მხოლოდ, არამედ აი პირდაპირ თქვათ მთავარი მოქმედი პერსონაჟების ფონს ქმნიან. პირდაპირ გაგებით კადრებშიც კი. აი ამაზე რა კონკრეტული პოზიცია შეგიძლიათ თქვენ გითხრათ? არ ვიცი, ყველა ვინც ფიქრობს, რომ ეკლესიის ხმას უნდა მოусმინოს და პატრიარქის სიტყვას უნდა მოусმინოს, ის დამემორჩილება პატრიარქს, რასაკვირველია და ეკლესიის სიტყვას. პატრიარქი ახლა რას ამბობს, თუ შეგიძლიათ? პატრიარქი ამბობს საპატრიარქოს განცხადებაში იმას, რასაც ამბობს. თქვენაც თქვი წაიკითხეთ კიდევაც ხო? ამას წინ უძღოდა ემიჯნება რასაკვირველია ძალადობას და მოუწოდებს ყველას, რომ დამშვიდეს. ეს სიმშვიდე უნდა იყოს ყველა მხრიდან. რასაკვირველია თქვათ პრაიდის ორგანიზატორების მხრიდან, კონტრაქციის მხრიდან, თქვენი მხრიდანაც განსაკუთრებით იმიტომ რომ უდიდეს პასუხისმგებლობა გაქვთ თქვენც და საერთოდ არასამთავრობოების მხრიდან, ყველას მხრიდან. ყველა საქართველოს მოქალაქე დღეს ძალიან ცუდ ზღვარზე ვდგევართ, მე მგონი და ძალიან საშიშ პერიოდს გავდივართ, თუ მე არ მხალატობს ინტუიცია. და ძალიან დასაფიქრებელი ეს არ არის სათამაშო რა. აი, საშიშად და საფრთხიანად თქვენ რა თვალსაზრისით აღიქვამთ აი ამ პროცესის განცხადებებით, ემოციებით და დამოკიდებულებით ეს ხო წლების განმავლობაში ხდება პატარა ჯგუფის მიერ გაღიზიანება მეორე 96% გუში დაფიქსირდა ხო ეს გადაცემაში. ნუ კი მიახლოებით თუ გინდა ჩავატაროთ. რთულად იყო დასმული. შეგვიძლია ჩავატაროთ
კარგით, მაგრამ ინტერაქტივი თქვენ გაქვთ და თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ და თქვენ თავს მაინც ხვენდობით. არა, ეს გარკვეული სეგმენტი ჩვენი მაყურებელი, რასაც ამბობს მაგალითად. გასაგებია, მაგრამ ხო რაღაცაზე მეტყვი 96 ვარ 92. იქნება 100, არ ვიცი. თამაშია საქმე უმცირესობის თემა, აი თქვენ უმცირესობა ყოველთვის დასაცველია, ასაკვირველი. აქ არის ლაპარაკი, აი ნახეთ, პრეზიდენტი ლაპარაკობდა ამას და მე მინდა თქვა არასწორი თქვა ინტერპრეტაცია, რაზეც პრეზიდენტი ლაპარაკობდა არა ყოფილი არ შეიძლება, პრეზიდენტი არა პრეზიდენტი, მას ეძახიან ყოველთვის პრეზიდენტს, ესე ვიცი მე. ამერიკაში ყოველთვის თუ გვინდა იქით წასვლა, უნდა დაუცხოთ პრეზიდენტია, მაგრამ როცა ლაპარაკობდა ილია ჭავჭავაძეზე და თქვა ვაჟა-ფშაველაზე ან წმინდა წერილზე, იცი პატარა ის არივით არის რა, როგორც მეისრე გაწევს და მატარებელი სხვა გზაზე მიდის. აი სულ პატარა თავშივე იდო არასწორი დამოკიდებულება და მე აზრიც არასწორი რა. როცა ილია ჭავჭავაძე ამბობს, რომ დაჩაგრულის გვერდში ვდგევართ, ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერი ადამიანის დაჩაგრულის გვერდში ვდგევართ. არა გეის მარტო, არა თქვა LGBT-ის თემის, არამედ ნარკომანის გვერდში ვდგევარ, ავადმყოფი ადამიანის გვერდში ვდგევარ, ლოცვის გვერდში ვდგევარ და საერთოდ ვისაც ჩაგრავენ ადამიანს. ნებისმიერ ადამიანს. რატო უნდა ვიყო, თქვა, ერთი რაღაცა წრის დამცველი, ხო? მე ვარ ყველაფრის დამცველი. აქ არის ლაპარაკი აღიარებას, ის გეუბნება, რომ ჩემი ცხოვრების წესი აღიარე ნორმად. და აქ არის პრობლემა და პრეზიდენტის უნდა ქონოდა ამდენი თქვა გამჭრიახობა, რომ ეს შეიგდოს ადამიანი ან ხარ ამ ხარეზე აღიარებ ნორმად, ან არ აღიარებ ნორმად. და მისი განცხადებით, რომ მე მათნაირი არა ვარ და გვერდში დავდგები, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს განცხადება უკვე არის ჰომოფობიური. მაგალითად, დასავლური სავარაუდოდ, მეც უშვებრო ვწდები, მაგრამ უფლებადამცველები მას ჩაუთვლიან როგორც დამაკნინებელ დამოკიდებულებას უმცირესობის მიმართ. არა დამაკნინებელს, იმიტომ რომ როცა შენ თავს აძლევ უფლებას, რომ არ მოიწონო მათი ცხოვრების წესი, ეს უკვე ხდება არასწორ ქმედება და ჰომოფობიურ. მას უკმან როგორ თქვა იცით, ალექსანდრე, თქვა რომ მე არ ვეკუთვნი ამ თემს. კი, არ შეიძლება. არ ვეკუთვნი არ თემს, არ ვარ ამ ტიპის ორიენტაციის. ორიენტაციის და პრაიჩი უბრალოდ ვერ მიიღო მონაწილეობას, გერიდება არ გინდა იმათთან ერთად ყოფნა. მე მაგალითად თუ თქვა იტყვიან რომ თქვა რომ ეროვნების წარმომადგენელს რომ თქვა ჩაგრავენ, მე ვიტყვი რომ იმ ეროვნების წარმომადგენელს, იმიტომ რომ არ მერიდება ეს. მაგრამ ცხოვრების წესზე ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ მე არა ვარ ამ ცხოვრების წესი და ეს ცხოვრების წესი არ მომწონს. აი მაგალითად როცა თქვა რომ მათ აქვთ უფლება რომ ამ ცხოვრების წესი არ მოწონდეს, ეს არ არის დასავლური სტანდარტი. ეს უკვე ჰომოფობია. არ შეიძლება რომ მათი ცხოვრების წესი არ მოგწონდეს და ამას ღიად აფიქსირებდნენ. იმიტომ რომ ესა ერთსქესიანი LGBT თემის საფეხური, ანუ მათი ცხოვრების წესი აყვანილია ფუნდამენტურ უფლებებში ადამიანის. შენ არ შეგიძლია რასისტული განცხადების გაკეთება, არ მოგწონდეს თქვა ფერადკანიანი ადამიანები ან სხვა რასის წარმომადგენლები, ეს უკვე რასიზმია და შენ არ უნდა შეიძლება და შენ გნებავთ რომ მაინც არ არის სრულიად ასე ვთქვა მკაფიო. ანუ ჰომოფობები ვართ ყველა. აი ყველა ვინც ლიბერალებად თვლიან თავს დასავლური სტანდარტით ისინიც ჰომოფობები არიან. გამოაჩინეს, თქვა, თუ თქვა მე ვწდები, შეიძლება ვწდებოდე, შეგიძლიათ აქვე არიან მათი უფლებადამცველები და ვკითხოთ. ეს სტანდარტია თუ არ არის? მაგრამ აქ ნახეთ, მამა ალექსანდრე, უფრო საუბარი და ჩემი კითხვა შეეხება არა ამ შემთხვევაში ნორმათ აღიარება, არ აღიარებას, არამედ ახლა ჩვენ ვსაუბრობთ ამ მოწმულობაში აგრესიაზე. რომელიც ამ კონკრეტული ჯგუფის მიმართ ისმის პრობლემის განმავლობაში. აი აქ თქვენ როგორც სასულიერო პირი რა აღქმა გაქვთ აი ამ პროცესის გასაგებია რომ თქვენ აუცილებლად ალბათ გულშემატკივრობთ პროცესს, სადაც ამბობენ რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებლები და ამ პერსპექტივით ვამბობთ ამას, მაგრამ იქ სახედავთ ზედოზირებას. იცით რა არის, ჩვენ ვართ მართლმადიდებლები, სწორედ მართლმადიდებლობა საერთოდ ცხოვრების წესით გამოჩინდება და არა სიტყვით. ხო, რამდენიც არ უნდა ვიძახოთ მართლმადიდებელი ვარ, გუშინ ისიც ამობდა რა გვარია ეს ქალბატონი, მართლმადიდებელი ვარო, მაგრამ ახლა რა მნიშვნელობა აქვს?
როგორც შეიძლება მართლმადიდებელი იყოს ადამიანი, რომელსაც ესეთი აზრები ჰქონდეს და განსხვავებული ცხოვრების წესი ჰქონდეს. ის უბრალოდ მონათრულია მართლმადიდებლურად, მაგრამ ის არ აღიარებს. ბევრ ადამიანს ნახავთ მართლმადიდებელი რო ამბობთ, სხვანაირად ცხოვრობს რა. ჩვენ ვლაპარაკობთ, იცით რა, თუ ვლაპარაკობთ პრობლემაზე, მაშინ პრობლემას ან ისტორია უნდა განვიხილოთ, ან მომავალზე უნდა ვიყოთ, ვთქვათ, გამსჯოლები, ხო? ან უნდა ვთქვათ, საიდან მოვიდა ეს პრობლემა და რა შიშებია, რომ მომავალში როგორ განვითარდება. ჩვენ ხედავთ ამერიკელი ჩვენი მეგობრებისგან, რომლებსაც ტრადიციული ღირებულების მომხრეები არიან. ჩვენ ნახეთ გერმანელი ქრისტიანული ფასეულობების დამცველი ორგანიზაცია, რომელშიც მთელი გერმანული ინტელექტუალური პროფესორა და აკადემიური წრეები არიან ჩართული, რომლებიც გვეუბნებიან რეკომენდაციებს, გვაძლევენ და გვეუბნებიან, რომ ის გზა, რომელიც ჩვენ გავიარეთ და შეცდომები დაუშვით და მივედით სადღაცამდე და მივედით იქამდე, რომ ნებისმიერ სიტყვაზე შენ თქვათ დღეს ჯარიმას გახდებიან, ან შეიძლება საერთოდ სისხლის საერთოდ დაგიჭირონ და ჩაგვსვა მაგალითად აი აგერ მუზეუმი ხო მერძენიშვილის მუზეუმი არ მიაქირავა თქვა თავისი ფრაიც, იმიტომ რომ გაიგო რომ მათი ესე იგი დაქირავებული ამის გამო აუცილებლად დაისჯებოდა ისინი რა პლობელები ამ მოქმედების გამო დასავლეთში აუცილებლად უამრავი გვაქვს ხო ესეთ ფაქტი გაგებული თქვა კონკრეტულად ამ ტიპის კანონმდებლობას მართალი მაგრამ არა იცით რა არის შეიძლება არ აქცევდით ყურადღებას იმიტომ ჩვენ ახლა მე პირადად რახან დაინტერესებული ვარ ხშირად ვადევნებ ამას თვალყურს და შტატებშიც ევროპაშიც თქვა საკონდიტროები დაიხურა იმიტომ რომ არ მიიღეს მონაწილეობა თქვა ქორწილში და არ გაუკეთეს ტორტი და ასე შემდეგ და ასე გასაგები კარგით მოდი ქალბატონ მარინეს მოკლედ ამისკენ ამ პერსპექტივას რო ხედავს იმას რო ხედავს ჩვენი ხალხი და ამას ახვევენ თავზე რომ აგერ გვახარია გოგი გვახარია ამბობდა რომ გვახარია ბოდიში გვახარია ამბობდა რომ დასაჭერია ყველა ვინ ჩვიდეთ მაისს თქვაც პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ორგანიზებულ მსვლელობაში და კონცერტში მიიღებს მონაწილეობას. ამბობდა Facebook-ში დაწერა. ბატონო, გამოხატვის თავისუფლების ხარ. არა, კი ბატონო, გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ ადამიანი მოუწოდებს რომ ადამიანი იმიტომ რომ პატრიარქის მხარეს არიან და არ უნდათ პრაიჩი თუ რაღაც არა, ამიტომ არა, ნახეთ გოგი გვახარიას კონტექსტი მე მახსოვს კარგად. კონტექსტი არის ასეთი, რომ 17 მაისის სამწუხაროდ ასოცირდა ძალადობის აქტთან. და შესაბამისად ეს კონტექსტი ქონდა, როდესაც კონკრეტული ადამიანი ამას წერდა, მაგრამ ჩვენ ის რატო იცავთ ახლა? პრინციპში არ ვართ ახლა. ნახეთ რა ხდება. გასაგებია, მაგრამ პერსპექტივას ვლაპარაკობ ადამიანებს. უნდათ გუშინაც იყო გადაცემაში, გუშინ წინაც ერთი მხარე აი ეს მხარე ითხოვს მეორე მხარის დაპატიმრებას, დაჭერას, დასჯას. და მუდმივად სულ აი ესეთ ნეგატიურ ესე იგი გარემოს ქმნის რომ ის მხარეც ასე აღიქვა თქვენი ახმით ასე ფაშისტებს ეძახის რუსოფილებს თუ შენ თქვა ტრადიციულ ღირებულებებს იცევ ხარ რუსოფილი თქვა ფაშისტი რა ვიცი არაპროგრესული ბნელი შავი მწვანე და რა ვიცი რაც კი შეუძლია თქვა სიტყვა გარყვნილი თქვა ყველაფერს აკადრებენ ეს იქნება Facebook-ი თუ მე მასმენ ბატონ მარინე დიახ ბრძანეთ მე მგონი აქ გვაქვს ერთ ცენტრალურ ასე ვთქვათ საკითხთან რომელიც უნდა გავარკვიოთ უპირველეს ყოვლისა ჩემის აზრით შეკითხვა იმაზე რომ ქრისტიანულ ეკლესიას და მის მრევლს მოსთხოვოთ რომ ის არ იყოს ტრადიციული ორიენტაციის მატარებელი ეს არის პრინციპული შეცდომა ნებისმიერი გამოკითხვა და არა პრაიმ ტაიმის ან კიდევ ჩვეულებრივი ბოლო გამოკითხვები რაც ჩატარებულა როდესაც ეკითხებიან ვინ არის ის თავისი არის თუ არა მორწმუნე საქართველოს მოსახლეობის ბოლოს იყო 82% პასუხობს რომ ის არის მართლმადიდებელი ქრისტიანი რაც სხვა სიტყვებით ნიშნავს რომ საქართველოს მოსახლეობის იმას რასაც მეინსტრიმს ეძახიან არის კონსერვატიული ტიპის საზოგადოება რომლისთვისაც მიუღებელი არის განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ქონა ანუ ეს არის დიდი ჯგუფი რომელიც არსებობს დიდი კი არა აბსოლუტური უმრავლესობა ეხლა ეს უმრავლესობა თვლის რომ ისე როგორც ის ცხოვრობს ასე უნდა ცხოვრობდეს ყველა სხვა მეორე მხრივ იმის გამო რომ ჩვენ ვადგევართ დემოკრატიზაციის პროცესს დემოკრატიზაცია სხვას არაფერს არ გულისხმობს თუ არა კანონმდებლობის
ისე მუშაობა, სადაც ადამიანის უფლებები არის დაცული. და ადამიანის უფლებების დეკლარაციაში გარდა იმისა, რომ მას აქვს რწმენის, განათლების, ჯანმრთელობის და ასე შემდეგ ბევრი უფლება, იქ წერია ერთი რაღაცა. ადამიანს აქვს ბედნიერების უფლება. და ბედნიერების უფლება ნიშნავს წმინდა სუბიექტურ კონსტრუქტს, თუ მე როგორ მესმის ჩემი ბედნიერება. და შესაბამისად, ამ ძირითადი ჯგუფის გარდა არსებობს სხვა ტიპის ჯგუფი, რომელსაც თავისი პირადი ბედნიერება ესმის განსხვავებულად. დემოკრატიზაცია გულისხმობს, რომ ძირითადმა ჯგუფმა უნდა მიიღოს მეორე ჯგუფი როგორც ასეთი. მის მიმართ ძალადობას თუ ახორციელებს, ანუ მისი განდევნა თუ უნდა, სახელმწიფო, რომელიც აცხადებს, რომ მე ვარ დემოკრატიული სახელმწიფო, მან უნდა დაიცვას ეს უმცირესობის უფლებები. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ განსხვავებულ სექსუალურ ორიენტაციაზე. განსხვავებული რელიგიური ორიენტაციის ჯგუფები ასევე მიეკუთვნებიან განსხვავებულს ძირითადისაგან, იმიტომ რომ 88-დან დარჩენილი 12%-ია, ხო? განსხვავებული არის ასევე მთელი რიგი სხვა ჯგუფები, რომლებიც არის ჩვენ საზოგადოებაში. ამიტომ თუ კი რომელიმე ჯგუფის მიმართ, მაგალითად ისე როგორც გერმანიაში ებრაელები იყვნენ ამორჩეული წმინდად ეთნიკური ნიშნის გამო, ხო? იქ არ იყო ლაპარაკი იმაზე, ისინი ჰომოსექსუალები არიან თუ ჰეტეროსექსუალები. ახორციელებს რა უმრავლესობა ძალადობას უმცირესობის მიმართ, დემოკრატიული სახელმწიფო ამას არ იღებს. არის თუ არა ეს სხვა ტიპის სახელმწიფოებში მიღებული. რა თქმა უნდა არის მიღებული, შორს ნუ წავალთ და ვთქვათ ესეთი რაღაცა, რომ ჩვენს გარშემო მეზობლები, აგერ აქეთკენ აღმოსავლეთისაკენ რომ გავიხედოთ, სულ თავისუფლად შეიძლება თქვენ ქუჩაში გაგლახონ იმის გამო, რომ არ გაცვიათ ნორმალურად, ჰიჯაბი არ გიკეთიათ ნორმალურად და ასე შემდეგ. მაგრამ იმ სახელმწიფოს არ აქვს პრეტენზია, რომ მე დემოკრატიული ვარ. ამიტომ ეს არის პირობითობა, რომელშიაც ჩვენ ცხოვრობთ. თუ ჩვენი სახელმწიფო გვეტყვის, რომ ყველამ უნდა იცხოვროს ისე, როგორც არის გაწერილი რაღაცა სტრუქტურის მიხედვით, მაშინ ალბათ ამ ადამიანებს, რომლებიც მიეკუთვნებიან ეროვნულ უმცირესობებს, მოუწევთ ან ეროვნების შეცვლა, გარკვეული ტიპის უმცირესობებს, ან ეროვნების შეცვლა, ან რელიგიაში სხვა ტიპის რელიგია, ან კიდევ თავის გასაღება, რომ ისინი არიან ჰეტეროსექსუალები და ასე შემდეგ. იმიტომ რომ აქ მაშინ დადგება საუბარი იმის შესახებ, მე ცოცხალი დავრჩები თუ არა. ამიტომ თუ მე შენ მოგეცი ლეგიტიმაცია, რომ ძალაუფლება და ძალა გამოიყენო როგორც სახელმწიფო, მკეთილი ინებე და განმისაზღვრე რა ტიპის სახელმწიფოში ვცხოვრობ. ამიტომ არის ეს პრობლემა, ხვდებით? იმიტომ რომ წაგან მე შემთხვევით არ ვახსენე, რომ თუ მე რიგ ქვეყნებში გაწერილი არის იმაში, რომ რაღაცა ტიპის შემთხვევაში სახელმწიფო შეუძლია აკრძალოს გამოხატვის თავისუფლება. უფრო მეტიც საგანგებო რეჟიმის დროს პირდაპირ იგრძალება მიტინგების ჩატარება და ასე შემდეგ. ანუ ლაპარაკი არის იმაზე, რომ შემოგთავაზეთ ღია კი არა, განსაზღვრული თამაშის წესები ინტერპრეტაციების გარეშე და ვიცხოვროთ ამდაგვარად. ანუ ძირითადი პრობლემა ამაში რაშიც არის, უკაცრავად ბოდიშ ვიხდი, მაგრამ მე ესეთი აქცენტის გაკეთება, რომ დედა თურმე ეკლესია რატო ეუნება, რომ შენს მიერ განხორციელებული შენი ცხოვრების წესი მე არ მომწონს. აბა რა უნდა უთხრას ეკლესია? იცით რა არის ერთი ანუ დავამთავრებ უკაცრავად. ანუ ასეთ შემთხვევაში რაზე გვაქვს ლაპარაკი? როდესაც ლაპარაკი იმაზე, რომ ორივემ უნდა ილაპარაკოს, უკაცრავად ორივემ უნდა შეიკავოს აგრესია და ასე შემდეგ, მე მაგალითად მგონია, რომ ასეთ შემთხვევაში ერთმნიშვნელოვნად ის, ვინც ორივე მხარეს მისცემს თავისი თამაშის წესებს, ეს არის სახელმწიფო, რომელმაც ეს უნდა განსაზღვროს. და ამის სათავე არ არის ესე მარტივად, რომ ეს აგრესია არის მაინც და მაინც წასული, იმაზე რა ქვია, ამისი ნიშნები არსებობდა. რომ ეს აგრესია გინდა თუ არა არის მაინც და მაინც წასული, იმაზე რა ქვია, განსხვავებულ სექსუალური ორიენტაციის მქონე ადამიანებზე. თუ გახსოვთ ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებაზე, როდესაც იყო მთელი რიგი, ასე ვთქვათ, დებატები, ეს ანტიდისკრიმინაციული კანონი საბოლოო ჯამში ისეა გაკრეჭილი, რომ ვერაფერს ვერ გაიგებ. ანტიდისკრიმინაციული კანონის დროს პირველად იყო გამოსული ზუსტად ეს ნიშანი, რა საიდან მოიტანეთ ეს ახალი ტერმინები, ეს საერთოდ რას ნიშნავს. ანუ აქედან გამომდინარე, უნდა გავსაზღვროთ ჩვენ რას ვაკეთებ, ხო?
და სახელმწიფო ვერ წაუვა იმ პასუხისმგებლობას, რაც ნიშნავს იმას, რომ არ უნდა დაიცვას წესრიგი. შეიძლება ერთი ბრძანეთ. თქვენ თქვით, რომ საქართველოში ეს ეთნოსი, რომელიც ქართველია 82%. არა, ეთნოსი არა, შეიძლება მე არ ვიყო ქართველი, ვიყო არა მართლმადიდებელი, რუსი, უკრაინელიც მართლმადიდებელია. მართლმადიდებლებია, ესე იგი, ვერ იტანენ სხვის ესე განსხვავებული ცხოვრების წესს. ესე თქვით ზუსტად. არ მithქვამს მე ეს, მე ვთქვი, რომ მათთვის მოთხოვნა ის, რომ გინდა თუ არა ეს მიიღე, აღიარე, არის ზედმეტი. და შესაბამისად თუ მე ვარ მართლმადიდებელი და ამას გეუბნებით, მე ნამდვილად ვერ ვიქნები ჰეტეროსექსუალობა, ჩემთვის არის მისაღები ნორმა. არა, ამაზე არ ვამბობ. უკაცრავად ბოდიში. თქვენ თქვით ესე მიახლოებით, ზუსტად ციტირებ, შეგიძლიათ მე გადაახვიოთ და ნახოთ რომ ანუ ეს მართლმადიდებლებს აქვთ თავიანთი ცხოვრების წესი, ნორმა, რომლებიც განსხვავებულს არ იღებენ. დიახ. ხომ? კი, ვთქვი. და ესე იყო ნამდვილად და არ არის ეს სწორი, იმიტომ რომ განსხვავებულ სექსუალურ ცხოვრებას არ იღებენ, თორე განსხვავებული რელიგიური ცხოვრებით ცხოვრობენ მუსულმანები და თქვათ ებრაელები 26 საუკუნეებს ცხოვრობთ და მუსულმანებთან კიდევ მე-7 საუკუნიდან არიან, ხო? ანუ ეს პრობლემა ჩვენ არ აქვს. ეს არის კონკრეტულ რაღაცა ერთ თემთან, რომელიც სრულიად რაღაც ესე იგი ხელოვნურად და არა ბუნებრივად, ხელოვნურად აი შემოაქვს და ძალით ტენის ამ ხალხს ამ რაღაც ფსევდოფასეულობას და ითხოვს აღიარებას. აი მაგალითად, თქვათ, რას ნიშნავს ეს მარში, თქვათ, სად არ აქვთ მათ გამოხატვის თავისუფლება. ისინი არიან თქვათ, თავის სპეციალობით, ხო, მუშაობენ, გამოდიან სცენაზე, იღებენ ფილმებს, არიან ჟურნალისტები. უფრო მეტიც პარლამენტში ციყრი და კენჭს, ხო? და თქვათ, არავინ არ უშლის ამათ. მაგრამ ხდება რაღაცა პრაიდის მსგავსი, სადაც უნდათ რომ წარმოაჩინონ არა ის, რასაც თვითონ აკეთებენ თავის საქმეს, თქვათ, საპარლამენტო საქმიანობაში, თქვათ, ჟურნალისტიკაში, თქვათ, მუსიკაში, ხელოვნებაში, რა ვიცი, სპორტში, ხო? არამედ უნდათ წარმოაჩინონ და დაანახონ მხოლოდ და მხოლოდ თავისი სექსუალური ცხოვრების წესს. ამით ღიზიანდება ეს ხალხი და ხალხის მესმის, იმიტომ რომ ღიზიანდება, არ არის საყურებელი ეს მაგალითად ის რასაც როგორც ხდება ეს ყველაფერი დასავლეთში თქვა თქვენც არ მოგეწონებათ ალბათ და არც არავის არ მოეწონება ამის ნახვა სადაც ბავშვებიც მონაწილეობენ და მთელი ხალხი რაღაცა საოცარი ფორმებით და იმით არიან გამოსული ხო შემოსილები არის და ლოზუნგებია შემდეგი შეძახილებით და მთავარი ლოზუნგია რომ გაფერადდი ანუ მიიღე ცხოვრების ის წესი როგორც მაქვს მე და შენ გაქვს ერთი რაღაც ჰეტეროსექსუალური აზროვნება და მიიღე სიამოვნება მრავალფერი სექსუალური ურთიერთობებით. ეს არის მთავარი მოტივი რა. და ამიტომ ეს არ მოწონს ამ ხალხს, თორე ცხოვრობენ, დადიან, აკეთებენ საქმეს, თქვენს გვერდშიც არიან, ჩვენს გვერდშიც არიან, ჩვენთან მრევლშიც არიან და უფრო მეტიც უპოვართა სასადილოშიც ყავს. ესეთ ყოველდღიურად ჩვენ და ხმა კრენტი არავის არ დაუძრავს არასდროს. მით უმეტეს ტრანსგენდერია ეს. ანუ ესე საქმის თავზე როგორია, მამა, ნახეთ რა ხდება. გაფერადის გეუბნება და ეს აღიზიანებს ეუბნება გამოხატვის ფარგლებში. მესმის თქვენ შულს ეუბნება რომ ჩემნაირი ხდი? და თქვენი შვილი გაფერადდება? არა, ჩემი შვილი არ გაფერადდება, რაც ეგ ბიდია უკვე. არა, ან ნებისმიერი ადამიანი როგორ გონიათ შეძახილით ხდება ან ჰეტეროსექსუალი ან ჰომოსექსუალი? შეიძლება თქვა. ძანეთ. ესე იგი თქვენ ფსიქოლოგი ხართ და კარგად მოგეხსენებათ ალბათ ბავშვობიდან აღზრდის პერიოდში თუ თქვათ გენდერულად ნეიტრალურად აღზრდი მას პრობლემები შეექმნება თუ არ შეექმნება რაც ნიშნავს გენდერულად? აი გენდერულად ნეიტრალურად როცა ბავშვს ეთქვი რომ არც ბიჭი ხარ, არც გოგო ხარ და ერთი ციტამაშე მეორეც და ისე იცხოვრე და შემდეგ აირჩიე შენი სქესი. მართალი გითხრათ, მე ესეთი რამე არც წამიკითხავს და არც პრაქტიკაში არ მინახავს. კარგად მაქვს წაკითხული იგივე ჰომოსექსუალების შესახებ ლიტერატურა და ესეთი რამე არ არის. ეს არის ინტერპრეტაცია, რომელიც საიდან ძალიან დამავალებთ თუ გამომიგზავნით რაიმე სამეცნიერო ნაშრომს. არ სამეცნიერო ნაშრომს ვერ გამოგიგზავნით, მაგრამ სასკოლო პროგრამები შეიძლება გამოგიგზავნოთ. კი,
ამბობდნენ რომ სიამოვნებით ნახავ ამ სასკოლო ბაღებია და სკოლა და როლური თამაშებია ჩვენთან იყო მაგალითად მე და საზოგადოება ესეთი სახელმძღვანელო კეთდებოდა რომელშიც არ ეწერა რასაკვირველი ეს რაზეც ლაპარაკობ ნამდვილად არ ეწერა მაგრამ იყო დამატებითი სახელმძღვანელო ანუ ამ სახელმძღვანელოს სარჩევი საიდანაც უნდა გეხემძღვანელად თუ გაუგებარი ტექსტის შემთხვევაში და იქ ეწერა თქვათ როლური თამაშები რომ თქვათ თამაშობ ერთ დღეს ჰომოსექსუალს მეორე დღეს ტრანსგენდერს და როგორ უნდა არა ნამდვილად არ დამიკითხავს მე სპეციალურად ნახე და ნამდვილად არ ყოფილა ეს იყო უკაცრავად ეს იყო ინტერპრეტაცია იმისა რომელზეც თურმე მე და საზოგადოებას რომ სწავლობდეთ არ შეიძლება ჩემის აზრით ეს არის ინტერპრეტაცია ტექსტის ხო შეიძლება მასწავლებელმა ესე ასწავლოს მასწავლებელი როგორ ასწავლის თქვენ რაც არ უნდა დაუწეროთ იმას მაინც ვერ გააკონტროლებთ იმიტომ რომ მასწავლებელი თავისუფალია თემაზე ვლაპარაკობ მაგას არ ვამბობ ქაბატონო მე ვიცით რას ვლაპარაკობ რომ ეს ამ ტექსტს თუ გინდათ გამოგიგზავნით თუ გვექნება კონტაქტი და განახებთ რომ კომპასი და კომპასიტოში ეს იდო როლური თამაშების გათამაშება სკოლებში მე რაც წავიკითხე მაშინ მე მახსოვს უბრალოდ რომ რაც არ წამიკითხავს თუ გამოგიგზავნით ხო მე ცხაერიდან ვლაპარაკობ აი მაგალითად ისეთი სიტყვა მოაღებინეს მე და საზოგადოებიდან როგორც არის ტოლერანტობა და ასეთი ტიპის სიტყვების זה იყო განხილვა ხომ ამაზე არ აქვს ბუნებრივია აი მე რაც მახსოვს პროცესიდან ეს არის კარგია თქვა გენდერულად ნეიტრალურად ბავშვებს დიან თუ არ ზდიან გენდერულად ნეიტრალურად გაზრდა ბავშვების ყოველ შემთხვევისათვის იმ ქვეყნებში სადაც ეს იყო შემოტანილი გულისხმობს ერთ რაღაცას რომ იმის გამო რომ თქვენ ხალი ხართ ან კაცი ამის გამო თქვენ არანაირი პრიორიტეტი არ აგაქვთ მეორესთან მიმართებაში აი ეს არის გენდერულად ნეიტრალურად გაზრდა და არა ის რომ ხან ხალი იყავი ხან კაცი იყავი აქ ლაპარაკია იმაზე გენდერული თანასწორობის იდეა გულისხმობს იმას რომ ჩემი სქესის ნიშნით მე არ შეიძლება ვიყო უპირატესი მეორესთან მიმართებაში არა ეგ როგორ არის ეგ ისედაც არა რას ბრძანებ ეგ ისედაც არის ყველა ბავშვი თანასწორია და არის საზოგადოება შეიძლება იყოს მარტივად გეტყვით მაგალითად საქართველოში თუ კი თქვენ შეხედავთ და გამოკითხვა შემიძლია ეს ნამდვილად შემიძლია გადმოგიგზავნოთ თუ კი თქვენ გეკითხებიან რომ ყავთ რამოდენიმე შვილი და არ აქვს სახსრები ვის მისცემთ განათლებას პასუხია ბიჭს აი ეს არის გენდერულად არა თანასწორი დამოკიდებულება. მაგრამ აქ საქართველოზე არ ვამბობდი, მე დასავლეთზე ვამბობდი, გენდერულად ნეიტრალურ, არა თანასწორი. 1950 წელს გენდერული თანასწორობის ამჟამად წარმატებულ ქვეყნებში ზუსტად იგივე დამოკიდებულება ჰქონდათ, იქაც ბიჭი იყო პრიორიტეტი. ანუ ხო, შეიძლება დღესაც იყოს. უბრალოდ არ ამბობ. აბა რა გითხრა? არა, გენდერულად თანასწორზე არა ლაპარაკი, ნეიტრალურზეა ლაპარაკი. კარგით, გადავდოთ სხვა რამეზე ვილაპარაკოთ. თუმცა კი ბატონო, მაინც მინდა რომ დაუბრუნდეთ მოცემულობას. რატო არ ხსმენიათ მიკვირს ნამდვილად? იმიტომ რომ მე ვკითხულობ და არ უჯერებ იმას, რასაც მიყვებიან. არ უჯერებ მაგალითად იმას, რომ Facebook-ზე მეუნებიან, რომ თითქოს ფინეთში აბრუნებენ საბჭოთა სწავლების სისტემას. არ უსმენ იმას, რომ თითქოს ნორვეგიაში ხდება ესეთი რაღაცები. იმიტომ რომ ნორვეგიაში მე ვცხოვრობდი, ვმუშაობდი, სკოლებშიაც დავდიოდი და ზუსტად ვიცი რას აკეთებენ როგორ და რანაირად. ამიტომ მე მირჩევნია წავიკითხო, ვიდრე მოვისმინო fake news-ები, რომელსაც მივცელებენ პროპაგანდის მიზნით. რატომ მოგონიათ რომ Facebook-ზე მაქვს მე ლაპარაკი, ხო არ მითქვია რომ თქვენ აღწევთ ამას. არა, მე გამიკვირდა უბრალოდ რომ ესეთი ცნობილი თემა რომ არ ხსმენია და იგივე ფინეთში თუ ხსმენიათ საჯარო სკოლებში ასწავლიან თუ არა რელიგიას. რელიგიის ისტორიას ასწავლიან? არა. ასწავლიან რელიგიის ისტორიას? არა, რელიგიის ისტორიას არა. ყველა სკოლაში ასწავლიან თუ მართლმადიდებლური ნაწილია ბავშვების მართლმადიდებლობას და თუ ლუთერანულია ლუთერანობას. რელიგიის ისტორიაც სხვა რელიგიებით შედის მე-7 მე-8 კლასში. მე შემიძლია ყველა სახელმძღვანელო გამოგიჩნდეს. სხვა შეიძლება არ იქნება ცუდი სკოლებში რელიგიის ისტორიას ვაკეთებთ. მე განათლებას მიიღებენ მეტი გაქანება იქნება ხედვაში სხვა შეიძლება რიცხოს შემწყნარებლობის თვალსაზრისით. კი ბატონო, მაგრამ ეს ახლა ჩვენ ძალიან კარგი იქნება ეს ინიციატივა. მომიდოდა რომ ფინეთში საჯარო სკოლებში მართლმადიდებლობას და ლუთერანობას ასწავლიან. შეიძლება რომ არ იცოდნენ ადამიანები უბრალოდ. მამა ალექსანდრე, ახლა მე პირადად
პირადად და ევროპაა ეს და დღეს თუ იტყვი რომ შენ თქვა შეიძლება რომ საქართველოში რომელიც 82% მართლმადიდებელია თქვა მართლმადიდებლებს მაინც რაღაც ელემენტარული ქრისტესობა რატო იწყება წეთაღრიცხვა რატო იწყება ქრისტესობიდან ეს ასწავლო ხლები ბნელი გაუნათლებელი და სრულად მიუღებელი შეიძლება და გითხრან რომ ეს არ არის ევროპული გამოცდილება და სტანდარტი გვეუბნებიან მე ეს არ ვიცი, მე ვერ ვიდავებ იმაზე გეუნებიან თუ არა, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ერთი რაღაცა. შვედეთში როდესაც ცხოვრობდი, ჩემს გაოცებას არ ჰქონდა საზღვარი, როგორ იცოდა შვედეთის ყველა მოსახლეობამ საეკლესიო ჰიმნები. და იცით რა აღმოვაჩინე, რომ ისინი ამას სწავლობდნენ არა სკოლაში, არამედ საკვირაო სკოლებში, სადაც დადიოდნენ ეს ბავშვები, მთელი დღის განმავლობაში იყვნენ, მათ ასწავლიდნენ ცეკვას, სიმღერას, მუსიკას და ასე შემდეგ. ამიტომ ფაქტობრივად, როდესაც იგივე ქრისტესობაზე, მიუხედავად იმისა, რომ უკიდურესად სეკულარულები არიან, მიდიან, მათ იციან ეს ბავშვობიდან და მღერიან. ამიტომ დაკისრება, მაგრამ საჯარო სკოლაში შვედეთი იყო, მე მგონი ერთ-ერთი, რომელსაც სახელმწიფო რელიგია ჰქონდა და 98-ში უკვე აღარ იყო სახელმწიფო რელიგია, ზუსტად პროტესტანტული. უბრალოდ მანამდისაც ისინი არ ასწავლიდნენ, ისინი ასწავლიდნენ რელიგიის ისტორიას, ქრისტიანობის ისტორიას და თქვენ მართალი ბრძანდებით. ამას ასწავლიდნენ რადგან გიმნაზია მე-11, მე-12, ანუ მე-9-10 კლასში. მაშინ როდესაც ადამიანი არის მზად. მთელი ლიბერალური თეოლოგია ზუსტად მაგაზია აგებული, რომ ასაკის მიხედვით უნდა მიაწოდა ეს საბავშვო ბიბლიები და ეს რა. ანუ ბევრი რა უკაცრავად დავამთავრებ ერთად. ანუ მე იმისი თქმა მინდა, რომ ერთ პუნქტზე მინდა გამამახვილო ყურადღება. წაღან ბედნიერება მე ყველათ არ ვახსენე. ბედნიერება სუბიექტური კონსტრუქტია. და სექსუალობა და სექსუალური ორიენტაცია ხშირ შემთხვევაში და თითქმის ერთმნიშვნელოვნად არის ბედნიერების განსაზღვრელი ერთ-ერთი ატრიბუტი. მადლობთ. აი ჩვენ აღარ დაგვრჩა ბევრი დრო მამա ალექსანდრე ბოლო კითხვა მინდა ასეთი დაგისვათ. ეჭვარ მეპარება პირადად თქვენ განწყობებში, თქვენს გულწრფელობაში, ვიცნობ რა თქვენ საქმიანობას, თქვენს გემოვნებას მეტნაკლებად, თქვენ სიყვარულს ხელოვნების მიმართ, ამ მიმართულებითაც გახსნილობას და ის სწორედ ამიტომ თავისუფლებას ვაძლევ დაგისვათ კითხვა. გიჩნდებათ თუ არა დისკომფორტი, როდესაც ტოლობის ნიშანი ისმება იმ აგრესიასა და მართლმადიდებელ ეკლესიას შორის, რომელსაც ჩვენ ვხედავთ განსხეულებულს ბოლო პერიოდში სასულიერო პირების ჩართულობით. რასაკვირველია არ მომწონს არანაირი აგრესია არაზრუს და არსად, მით უმეტეს მართლმადიდებლებისგან, მით უმეტეს სასულიერო პირებისგან. ეს ერთმნიშვნელოვნად, უბრალოდ მეც ხანახამ წყობრიდან გამოდივარ და სხვის განკითხვას ესე მარტივად ვერ მოვახერხებ, იმიტომ რომ თავი უნდა შევიკავოთ, რასაკვირველია და ქრისტეს გზა არის სიტყვა, სიმდაბლე, ჯობია ვაჟაც ამობს, ხო, თივა ვიყო ვიდრე ცელიო, ქრისტეც ამობს, რომ ლოყას თუ გაგარტყავენ, უნდა მიუშვირო, მაგრამ აი მეორეა, უკანონობის დაკანონება არაფრით არ შეიძლება და ყოველთვის წინააღმდეგები მე პირადად და ნებისმიერ ქრისტეს. აი როგორ? ხო, ჩემი სიტყვით, ჩემი მოქმედებით, რასაკვირველია, ჩემი პროტესტიც, ჩემი თქვა უფლება ამ სახელმწიფოში და სახარებაც მეუბნება, რომ ის უფლება, რომელიც გაქვს, გამოიყენება. და ესე იყენებდა პავლე მოციქულის ამ უფლებას. ხო, იმიტომ რომ ეს უფლება მაქვს მე, ოღონდ რასაკვირველია ძალადობის გარეშე, მაგრამ ის რომ უკანონობა და ესე იგი უკანონობა ვისი მოდელით უკანონობა კონსტიტუციით კანონიერია კანონიკურად გასაგებია რომ არ არის სასიამოვნო რაღაცა მდგომარეობას ვარქმევთ წოდვას ხო თქვა ღვთისნების დარღვევა არის წოდვა თქვა ხო მაგრამ არსებობს ბუნებითი წოდვები რომელიც თქვა სწორი გზით წარმართვის საშუალება გააქვს აი მაგალითად სექსუალობა ხო გააქვს თქვა თუ მოიყვან ცოლს, იქნება კანონიერი ოჯახი და შენი ეს ურთიერთობა იქნება პირიქით უფრო მაღალი სიყვარული და ღმერთის გზაზე აუცილებელი და ბედნიერებისთვის აუცილებელი პირობა. თქვა იგივე თქვა რამე სხვა ცოდვა რასაც დაარქმევ ცოდვას, თქვა იგი ნაყროვანება შეიძლება ცოტა ჭამოდა ღმერთის სადიდებლად ბედნიერი იყო და არაფერი ამაში ცუდი არ იყოს. მაგრამ ეს ცოდვა არის ისეთი უკუღმართობა, რომელიც განვითარებაც არ არსებობს. რომელსაც
წინ სვლა, ჩვენ მე ვლაპარაკობ როგორც მართლმადიდებელი ისე ხარ თუ გინდათ სხვანაირად სხვა ათეისტმა შეიძლება თქვას რომ ეს არის მთავარი ღირებულება სიამოვნება მიიღოს როგორც მართლმადიდებელი და არა როგორც სახელმწიფო ხო? არა, სახელმწიფომ თავის საქმე აკეთებს, მე რა ვიცი, სახელმწიფო როგორც უნდა ისე სახელმწიფო იცვლება. იცით რა, დღეს ლიბერალურია, ხვალ კომუნისტურია, ზეგ რაღაცა დიქტატორულია, მე რა ვიცი, სახელმწიფო რას გააკეთებს. მე ვიდივარ ქრისტეს გზით. რაღაც სახელმწიფოშია, რომელიც სახელმწიფოს კანონის ეწინააღმდეგება, თქვათ, რელიგიურ კანონს, რასაკვირველია, რელიგიურ კანონს მივიღე და სახელმწიფო შეუძლია დამსაჯოს მე ამის გულისთვის, ხო? სჯიდა საბჭოთა კავშირში რელიგიური აღსარებლობის გამო ადამიანის, მაგრამ უარყოფა არ მომხდარა ამის. აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ აი ეს არასწორი თქვათ ეს სიამოვნება თავისთავად, როგორც ყველაზე მაგარი ღირებულება, რომელზეც ქადაგებენ ახლა და ბედნიერების აი როგორც ალბათონმა თქვა, განცდა, თქვათ, უმეტესად დამოკიდებულია სექსუალურობაზე. რასაკვირველია ფსიქოლოგიურად და სუბთად თუ ყველაფერს მოაცლე ადამიანს და მარტო დატოვებ საზრისის გარეშე ადამიანს, მაშინ ის ადამიანი რასაკვირველია სიმამონება იქნება ყველაზე დიდი ბედნიერება. და ესეთი ანტიკურ სამყაროში იყვნენ ფილოსოფოსები, რომლებიც ამას ქადაგებდნენ და ეს იყო უმთავრესი რამ მათი ცხოვრების ღირებულება. მაგრამ ჩვენ უკვე უფრო მაღალ მორალურ საზღვრებში ვიმყოფებით ამაღლებულში, სადაც ახალ აღთქმაში ვარ და ქრისტეს ცხოვრებით ცხოვრობთ, ხო? აქ რასაკვირველია ადამიანის საზრისი არის სწორედ ადამიანის შეერთება ღმერთთან, მათთან დიალოგი და სასופველში დამკვიდრება. და ამ კონტექსტში ეს არის უმთავრესი ღირებულება, რომლის საშუალებები არის ის, რაც მოგვეცა ამ ცხოვრებაში. ამიტომ ნებისმიერი რამ, რაც ამას ეწინააღმდეგება, ეს არა მარტო არასწორი სექსუალური ცხოვრება, ეს არის ღალატი უბრალოდ ცოლ-ქმარ შორის. ეს არის შური, ეს არის რა ვიცი, უპატივცემულობა და 1000 რაღაცა, რაც ადამიანს ხელს უშლის ამაში. ამიტომ ჩვენ როცა ვლაპარაკობთ, რომ ის არ მოგწევს, მარტო ის კი არ მოგწევს. ბევრი რამე არ მოგწევს, პალეომოციკული რომ ამბობს, რომ მამათმავლები ვერ დაიმკვიდრებენ, თქვა ცათასასო, ის ამბობს, რომ ლოთებიც ვერ დაიმკვიდრებენ და ხელმრუდეებიც და პარავებიც და ასე შემდეგ. ანუ აქ არ არის ლაპარაკი მარტო რაღაც ერთ ჯგუფზე. თქვა პარავების ჯგუფი რო შეიკრიბოს და მათმა აღიაროთ რაღაც თავისი ბედნიერების კრიტერიუმი, რომ მე ესე მიმაჩნია ბედნიერებად და აკეთონ ეს საქმე, ალბათ არ იქნება მართებული რომ ალექსანდრე, მე მგონი ჩვენ უკვე მხოლოდ იმიტომ რომ ბედნიერების თქვენ ილტვიან, ეს იყოს საკმარისი იმისთვის, რომ გაამართლონ თავიანთი მოქმედება. ამოუწურავი დისკუსიაა პრინციპში, უსასრულოდ შეგვიძლია არა ვცანებთ პირიქით უკაცრავად და თუ გაქვთ კომენტარი თუ გინდათ რომ ფრაზები თქვათ ხო, შემაჯამებელი ფრაზის სახით მე მხოლოდ ერთი რამე შემიძლია ვთქვა, რომ არ შეიძლება შეურიგებელი შერიგება, ჩვენ ქვეყანა ვართ უპირველეს ყოვლისა იმ ეტაპზე, როდესაც უნდა, ანუ, ცუდათვაო, ნებისმიერი სახელმწიფო შედგება გარკვეული პირობითობისაგან. ამ პირობითობის კვალობაზე თამაშდება მერე, ესე არა ქვია, ურთიერთობის სცენარები. ეს ურთიერთობის სცენარები არის უმრავლესობასა და უმცირესობას შორის. ეს სახელმწიფო ამბობს, რომ ძალის გამხორციელებელი ვარ მე. ის ჯგუფი, რომელიც ახორციელებს ძალადობას, გნებავთ დასახელითაც კიდე იყოს მეორეს მიმართ, ის გადის კანონის გარეთ. აი ეს არის ჩემი სათქმელი. ჩემიც ეს არის, მეც უერთდები და უმთავრესად, ვინც პოლიციელზე აღმართავს ხელს, ან მეორე ადამიანზე, რასაკვირველია, ის არ იქნება ქართული სახელმწიფოსი და რაღაცა ქრისტეს მოყვარულიც. ხელის აღმართვა არანაირად არ შეიძლება, მით უმეტეს პოლიციელზე, რომელიც იცავს თქვათ ადამიანების უფლებებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩემს სტუმრებს და მოუწოდოთ ხალხს, რომ დამშვიდდეთ და დავწყნარდეთ და რაღაც ღმერთმა შვიდად გაგვატარებიოს ეს დღეები და გავიდეთ მშვიდობიანად გზას. კარგით, მარინე ჩიტაშვილი, პროფესორი, ფსიქოლოგი, მთავრანგელოზის სახელობის ტაძრის წინაძღვარი მამა ალექსანდრე გალდავა საუბრობდნენ ჩვენთან ეთერში. ჩვენ კიდევ ორი სტუმარი გველის, თუმცა ვიდრე მათ ვთხოვ ეთერში შემოსვლას, მინდა გაჩვენოთ ერთი კონკრეტული გამოსვლიდან ფრაგმენტები. ეს გახლავთ ალექსანდრე დულგინი, ალბათ ხსმენიათ ასეთი რუსი პოლიტოლოგისა და ფილოსოფოსის შესახებ. ის ერთ-ერთი მთავარი იდეოლოგია
პუტინის ასე ვთქვათ ხელთ არსებული სივრცეების და მან შესთავაზა საზოგადოებას აქვს ხოლმე მას ასეთი ბლოგები, ვიდეო ბლოგი, სადაც საქართველოსთან რა დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს რუსეთს, ეს ახსნა. ეს ვრცელი საუბარია, თუმცა ჩვენ ამოვკრიბეთ კონკრეტული ნაწილები და მინდა ეს მოვისმინოთ, ვიდრე ეთერში შემოვლენ ნინია, კაკაბაძე, იაგო, ხვიჩია დროებით. 2000-იან წლებში ისე მოხდა, რომ საქართველო ბარიკადის მეორე მხარეს აღმოჩნდა რუსეთის ოპოზიციის ბანაკში. დაუახლოვდა ჩვენს მოწინააღმდეგეებსა და მტრებს, უარი თქვა ჩვენი ინტერესების გათვალისწინებაზე. ჩვენ გავხდით ფაქტიურად მტრები. დღეს შემიძლია ვთქვა, რომ სიტუაცია შეიცვალა, თანაც ფუნდამენტურად. საქართველო არის ქვეყანა, რომელმაც ძველი ტრადიციები შეინარჩუნა, ისე რომ არ დატოვა საკუთარი ადგილი. როგორც ეს თქვა შესანიშნავა ინტელექტუალმა და ქართველმა პატრიოტმა ლევან ვასაძემ. ვასაძე საქართველოს მესამე იერუსალიმს უწოდებს. მოვლენები, რომლებმაც ჩვენ დაგვაშორა. ეს არ იყო გამარჯვება. ეს იყო პასუხი გამოწვევაზე. გამარჯვება იქნებოდა საქართველო და რუსეთი რომ მისულიყვნენ ძმურ ურთიერთგაგებამდე. საქართველოს ხელისუფლებას რომ გაეთვალისწინებინა აფხაზეთისა და ოსეთის ინტერესები. მაგრამ ძლიერია სურვილი ნებისმიერ ფასად მოახვიონ მკაცრი პროლიბერალური ქართული ნაციონალიზმი, ამერიკისა და ნატოს ინტერესები აფხაზებსა და სამხრეთ ოსეთის მოქალაქეებს და არ გაითვალისწინონ არც ერთ შემთხვევაში რუსეთის პოზიცია. ამ ყველაფერმა მიგვიყვანა საბოლოო ჯამში კატასტროფამდე. ახლა უკვე მიმდინარეობს ურთიერთობების ნორმალიზება, ეკლესიის ჩართულობით. ვიწყებთ ხიდების აშენებას. დღევანდელი ხელისუფლება ფუნდამენტურად უკეთესია, ვიდრე წინა, უფრო რაციონალურია. თუმცა ევროპის ჩართულობის გამო იწყება ტრადიციების რღვევა, გეი პარადები, მარიხუანის მოყვანა. ეს ყველაფერი უკვე ქართველების გაღიზიანებასაც იწვევს. თუმცა ქართველები აღარ ირჩევენ რუსეთსა და საქართველოს შორის. ახლა არჩევანია ევროპასა და საქართველოს შორის. საქართველოში მწიფდება კონსერვატიული მიმართულება. კონსერვატორული ხედვებისა და პოლიტიკოსების პოპულარობა ყოველდღიურად იზრდება. დაძაბულობა პროდასავლურ და პროამერიკულ ელემენტებსა და ქართულ ტრადიციონალიზმს შორის იზრდება და ახლა ჩნდება კითხვა: ჩვენ რა გავაკეთოთ? ჩვენ როგორ მოვიქცეთ? მე ვფიქრობ, რომ ქართულ ტრადიციონალისტურ ძალებს დახმარების ხელი უნდა გავუწიოთ. ტრადიციონალიზმი და ქართული პატრიოტიზმი ხდება გავლენიანი ფაქტორი. ჩვენ მხარი უნდა დავუჭიროთ ამას. ეს ჩვენს ინტერესშია. ჩვენი ბოლო ნაწილის სტუმრები ჟურნალისტი ნინია, კაკაბაძე, გირჩელი, იაგო, ხვიჩია. საღამოშიდობისა მეგობრებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ახლა ჩვენ ერთად მოვისმინეთ კონკრეტული პასაჟი ერთ-ერთი იდეოლოგის გამოსვლიდან, ერთი შეხედვით ეს ჩვენ რაში გვეხება, აი ნინიათი მინდა დავიწყო, ერთ შეხედვით ეს კონკრეტული ადამიანის პოზიცია, მაგრამ ძალიან ბევრ რამეში ვიცანი მე პირადად სიტუაცია, რომელიც დღეს არის შექმნილი საქართველოში. ხედავთ თუ არა აი ამ დიდ კონტექსტს, ასევე დიდი კონტექსტის პრობლემისგან, რასაც ჩვენ ახლა ვთქვათ, ყველა ერთად ხედავთ, მაგრამ ეს დიდი კონტექსტი, რასაც ქვია რუსული ინტერესი პროცესში, როგორც რუსეთის ჩართულობა პროცესში, თქვენთვის არის თუ არა ამ მომენტში წარმართველი? ნინია, გისმენთ. მოგესალმებით. არც კი ვიცი რა უნდა გითხრათ, იმიტომ რომ მოსმენელი არ მქონდა ეს კონკრეტული სიტყვა ბატონი დუგინის, ხა თქვენთან ერთად მოვისმინე. და არც ვიცი რა გავაკეთო კომენტარი, ერთ-ერთი ვიტყვი, რომ ამ ბოლო პერიოდში ლიბერალებზე, როდესაც მიდის ესეთი თავდასხმა, მე პრინციპში არ მინდა ჩემ თავს სულ არ ვუწოდებ ლიბერალს ან რომელიმე დაჯგუფების, ასე ვთქვათ, მიმდინარეობის წარმომადგენელს, სხვადასხვა შემთხვევაში შეიძლება სხვადასხვა ჯგუფის ინტერესზე ემთხვეოდეს ჩემი მოსაზრება, მაგრამ ხედავთ ჩვენ, რომ ეს აქტიურად მიდის, ვთქვათ, ლიბერალების წინააღმდეგ რაღაც თავდასხმები არის და გუშინაც ესე ვუსმენდი მაგალითად ფილოსოფოს ზარზა შათერიშვილს პირველ არხზე ის იყო გადაცემაში, სადაც მაგალითად თქვა, რომ ლიბერალების მთავარი პრობლემა არის ის, რომ როგორც კი განსხვავებულ აზრს ისმენენ, მაშინვე ამ განსხვავებულ აზრზე ამბობენ, რომ ის არის რუსეთის აგენტი ან რუსეთის ინტერესების გამტარებელი. ძალიან რთული არის ამ შემთხვევაში ახლა მაგალითად არ ვილაპარაკოთ იმაზე, რომ ის ადამიანები, რომელნიც ჩანან პირველ ფლანგზე, მათი მოსაზრებები, მათი რიტორიკა, მათი ქმედება პირდაპირ ერთი-ერთში ემთხვევა აი ახლა ბატონი დუგინის განცხადებებს და ის, რასაც ამბობს დუგინი ეკლესიაზე, ის, რასაც ამბობს სამწუხაროდ ლევან ვასაძეზე, ის, რასაც ამბობს ამ პატრიოტულ ტრადიციონალის რაღაც დაჯგუფებაზე,
ყველაფერი, ამიტომ არ ვიცი, ამ შემთხვევაში ალბათ ჯობია რომ შეფასება მაყურებელს მივანდოთ და უბრალოდ ვთხოვოთ რომ დაფიქრდეს ამ შემთხვევაში რას ემსახურება ეს ძალა, ვის ინტერესებში არის და ვის მოეწონება მათი აი ასეთი ტიპის საქციელი ის რასაც ისინი დღეს ჩადიან. და დღეს რასაც ჩადიან, ამას მე მგონი ყველა ხედავს, სიტუაცია არის უკიდურესად გამწვავებული და ძალიან ცუდი მდგომარეობა არის, არ ვიცი რა, რამდენად ვაცნობიერებთ ამას, მე იმედი მაქვს საქართველოს ეკლესია მართლმადიდებლური ამას აცნობიერებს, უпростоრეთ იმედს ვიტოვებ რომ გააცნობიერებს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ჩანს ის რომ ეს ადამიანები, რადიკალები, როგორც ჩვენ მას ვუწოდებთ, როგორც კი მიდიან რაღაცა ერთ პუნქტთან, მათთან ერთად სულ არიან სასულიერო პირები და ამბობენ, რომ ჩვენ არ ვართ ძალადობის მომხრე, არ ხართ თუ არ ბრძანდებით ძალადობის მომხრეები, მაშინ თქვენი მრევლის წარმომადგენლებს, იმ ადამიანებს, რომელნიც თქვენ გენდობიან, მათ უნდა მოუწოდოთ, რომ ახლა წავიდნენ სახლებში, დაისვენონ და თავს არ დაესხნენ სხვა ადამიანებს, თუნდაც მათგან განსხვავებულ ადამიანებს. და კიდევ ერთი ბუსმილი ასევე თქვენს გადაცემაში საქართველოს მეოთხე პრეზიდენტს ძალიან დიდი მადლობა მას აი ამ გამოსვლისთვის, მართლაც გულწრფელად ვუხდი მადლობას. ერთადერთი შენიშვნა მაქვს და ეს არ ეხება მხოლოდ და მხოლოდ გიორგი მარგველაშვილს. ძალიან ბევრს და ძალიან დიდი მადლობა შენ ნინო, როდესაც ეს დააზუსტე, ასე ვთქვათ და განმარტე. აქ ჩვენ არ ვდგავართ ახლა ორი დაპირისპირებული ძალის შეტაკების წინაშე. აქ არ არის ორი დაპირისპირებული ძალა. აქ არის ერთი ჯგუფი, რომელიც ცდილობს საკუთარი უფლებები დაიცვას და საკუთარ პრობლემებზე ღიად ისაუბროს და არის მეორე ჯგუფი, რომელიც თავს ესხმის ძალიან აგრესიული, ძალადობრივი ფორმით, თავს ესხმის აი ამ მეორე ჯგუფს. ამიტომ რაღაცნაირად ეს ტერმინოლოგია ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ჩვენს მეხსიერებაში, ჩვენს ცნობიერებაში იბეჭდება თითქოს ორი დაპირისპირებული ძალა არსებობს. არ არის ორი დაპირისპირებული ძალა. არის ერთი ძალა, ეგრეთ წოდებული რადიკალები, რომელნიც სწორედ ძალას იყენებენ მათგან განსხვავებული ადამიანების წინააღმდეგ. თუ მექნება საშუალება დავამატებ, ვინაიდან თქვენ სხვა სტუმრებსაც უშნით, თუ არა და შემიძლია ეხა ბარემ ყველაფერი იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ბევრი დრო და ალექსანდრესაც ხო მივხვდი რომ ბევრი დრო არ დაგვრჩა, ამიტომ რამდენიმე რასაც მოვასწრებ უბრალოდ რაც გამახსენდება ვიტყვი მამა ალექსანდრესაც ვუსპინე, ასევე ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარინე ჩიტაშვილს, რომელმაც როგორც ჭეშმარიტმა მეცნიერმა ისაუბრა მცოდნე ადამიანმა, განათლებულმა ადამიანმა ახსნა რაშია საქმე და ძალიან ნათლად ასევე გამოჩნდა რომ მამა ალექსანდრეს პრობლემა არის ის რომ საკითხებს რომელზეც ის საუბრობს კარგად არ იცის და ეს ქალბატონმა მარინამ გამოამჟღავნა ასე ვთქვათ და ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა ამ შემთხვევაში ჩვენი მართლმადიდებლური ეკლესიის და მისი სასულიერო პირების. ისინი ძალიან ხშირად არიან სწორედ აი ამ რაღაც პროპაგანდის მსხვერპლი, ხშირად რუსეთიდან წამოსული, უმეტეს შემთხვევაში რუსეთიდან წამოსული პროპაგანდის მსხვერპლი და ისინი პირდაპირ კოპირებენ და იმეორებენ იმ რიტორიკას, რაც იქიდან მოდის. სინამდვილეში ცოდნა ამა თუ იმ საკითხების და ამა თუ იმ პრობლემების მათ არ გააჩნიათ. ამიტომ ამ შემთხვევაშიც მე მაყურებელს ვურჩევ და ვთხოვ ძალიან, რომ უბრალოდ დაფიქრდნენ, სად არის პრობლემა და რის წინაშე ვდგავართ ჩვენ ახლა. ჩვენ ვდგავართ იმ რეალობის წინაშე, რომ დღეს უკვე მიუვარდნენ LGBT თემის აქტივისტებს, იქ სადაც იგეგმება ვთქვათ ეს ღონისძიებები, რომელიც ამ კვირის განმავლობაში უნდა ჩატარდეს, მიუვარდნენ ოფისთან. ასევე მივიდნენ სხვა არასამთავრობო ორგანიზაციის ოფისთან, რომელიც ასევე მუშაობს სწორედ LGBT თემის წარმომადგენელთა უფლებების დაცვაზე. პლეხანოვზე მაგალითად აეხლა გადმომიგზავნეს მე ვიდეო, რომ პლეხანოვზე დადის რაღაცა ჯგუფი, საკმაოდ ისეთი აგრესიული, მთელ ხმაზე ყვირის საქართველოს გაუმარჯოს და იმუქრება, რომ აი ამ ქუჩებში არ გააჭაჭანებს ჰომოსექსუალებს და LGBT თემის წარმომადგენლებს. ჩვენ ვართ უკიდურესი რაღაცა აგრესიის წინაშე, რომლის ჩაცხრობის ასე ვთქვათ, საშუალება აქვს სულ ორ ინსტიტუციას და ორ სუბიექტს. ეს არის ეკლესია და ეს არის სახელმწიფო, ხომ?
ეკლესიას შეუძლია რომ ეს რაღაცნაირად მიაძინოს და დაამშვიდოს ტკბილი სიტყვით, იმ სიტყვით, რომელიც მას ეკადრება, რომ არ მოხდეს მართლაც არანაირი თავდასხმა, არ მოხდეს ამ ადამიანებზე ძალადობა, ამ შემთხვევაში მე გულისხმობ ღირსების მარშის წარმომადგენლებს, ეს შეუძლია რომ მართლაც მშვიდობიანი ფორმით გააკეთოს, მაგრამ ჯერჯერობით მე ვხედავ რომ ამას შეგნებულად არ აკეთებენ და სამწუხაროდ მეორე არის სახელმწიფო, რომელმაც მართლა უნდა რაღაცნაირად აღკვეთოს ეს და ნებისმიერი თავდასხმელი იქნება, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იქნება სხვა ადამიანის მიმართ აგრესიული და იზალადებს მასზე, უნდა კანონის ფარგლებში იმოქმედოს. მადლობა ჟურნალისტ ნინია კაკაბაძეს, იაგო ხვიჩიას მოვუსმინოთ. იაგო, რა არის დღეს აი ამ მოცემულობაში, ხო, დიდი კონტექსტები გავიგეთ, მოცემულობაში ყველაზე მთავარი ამოცანა, მაშინ როდესაც პრაიდი ამბობს, რომ აუცილებლად ჩაატარებს იმას, რაც დაგეგმა და ამასთან დაპირისპირებული, მასზე თავდამსხმელი მხარე ამბობს, რომ კომბლები ძალაშია უბრალოდ შენახულია დროებით. მე სიმართლე გითხრათ, კომბლების ნაწილის არ მჯერა. ან გონია რომ იქნება კომბლები და სიმბოლური კომბლები, რომელიც შეიძლება ერთ წუთში გაწდეს. ეს ხო, რა თქმა უნდა, უბრალოდ არ მჯერა კომბლების, ეს იმას კი არ ნიშნავს, რომ იქ არაფერი საფრთხე არ არის მოსალოდნელი. თავისთავად ცხადია, რომ ჩვენ არ ვიცით ამ ჯგუფების განწყობები, არ ვიცნობთ ვის მიერ არიან ესენი წაქეზებული. მე მგონია, რომ ხა ეს ხალხი გულწრფელად იმაზე რომ ღელავდეს იქ ვინც გამოდის, რომ უი ეს აგვაკადრეს თურმე გეებმა გაიარეს სადღაცო, მე არ მგონია ეს დამაჯერებელი, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამ ქვეყანაში ცხოვრობს დაახლოებით 200,000 სექსუალური უმცირესობის წარმომადგენელი, LGBT პირი, სხვადასხვა ზოგი მათგანი არის ღიად, ზოგი დაფარული, მაგრამ ამდენი რაოდენობის ხალხია და ყოველდღე დადიან თბილისის ქუჩებში. ისინი არიან ჩვენი მეგობრები, არიან ჩვენი მეგობრების მეზობლები. ჩვენ ყველანი ვიცნობთ ასეთ ადამიანებს. ზოგი შეიძლება იქიდან გამომდინარე, რომ გააჩნია ჩვენ ხასიათს, ჩვენ შეიძლება ცუდი ხალხი ვართ, მათი აზრით არ გვენდობიან და არ გვეუბნებიან, მაგრამ ვინც კარგი ხალხი ვართ, იმათმა დაახლოებით ალბათ ვიცით, ვინ ვის რას წარმოადგენს. და ამითი ვინმეს უფლება შეიძლება ამ ქვეყანაში და ახლა ამის გამო ჩვენ ნაკლებად წილხვედრი ქვეყანა ვართ, ვიდრე აქამდე ვიყავით ამ ფაქტის გაგების მერე სიტყვაზე რაზე ვსაუბრობთ. ამიტომ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ იქ გულწრფელი ადამიანები არიან დაგროვილები, რომელიც აღშფოთებული არიან ამ ფაქტით. მე მგონია, რომ ეს წარმოადგენს რაღაცა ტიპის პროვოკაციას, ვიღაცას ჭირდება ის, რომ ჩვენ არ ვიყოთ ნორმალური ქვეყანა, ზოგადად არანორმალურად ვიქცეოდეთ. იმიტომ კი არა პრაიდი ჩატარდება თუ არა, ზოგადად რომ ასე ვიქცევით. ადამიანებს უნდათ სადღაც გასვლა, გავლა. ისე როგორც ერთად, ისე როგორც მათ გაუხარდებათ. ჩვენ ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე ჯერ სახელმწიფო ორგანოებს ვთხოვთ იმას, რომ აღკვეთეთ ეს ფაქტი, ადამიანების გავლა A წერტილიდან B წერტილამდე. და მეორე თვითონ ფიზიკურად ვუშლით ხელს და ვიძახით, რომ აპა, როგორ შეიძლება ჩვენ ასე ვიქცევდეთ. აი ერთ წამით წარმოიდგინეთ, აი ამერიკელის თვალით წარმოიდგინეთ, ევროპელის თვალით წარმოიდგინეთ, ზოგადად წარმოიდგინოთ ნორმალური ცივილური ადამიანის და ცივილური საზოგადოებების თვალით, რაც ხდება ამ ქვეყანაში, ამ თვალსაზრისით. მოწონება არ მოწონებაზე კი არა, მე ვიღაცამ რომ მითხრას, რომ მე არ მომწონს სიტყვაზე გეი პრაიდი და რაღაც არ მომწონს, აქ კი არ არის პრობლემა. პრობლემა არის ძალადობაზე, რომ ჩვენ 2019 წელსაც კი ვერ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ადამიანები არ შეიძლება დავყოთ იმის მიხედვით, თუ მათ როგორი სექსი აქვთ. და ამას ვაჩვენებთ მთელ მსოფლიოს, რომ თურმე ასე ვუყურებთ. ადამიანები, რომლებიც ასეთ სექსს ანიჭებენ უპირატესობას, სხვანაირები არიან და მათ წელიწადის რომელიღაცა დროს არ შეუძლიათ ერთად გაიარონ საჯაროდ და თავს ვიტყუებთ ყველაფერთან ერთად, ჩემი აზრით, თავს იტყუებენ ის ადამიანები, ვინც იქ მიდიან იმ განწყობით, რომ თითქოს რამე საქმეს აკეთებენ და ქართველობას იცავენ და ქრისტიანობას იცავენ. მე ვარ ქართველი, მე ვარ ქრისტიანული კულტურის შვილიც, მაგრამ მე არ მგონია, რომ ჩემი სახელით ვინმე იქ გადიოდეს და რამე კარგ საქმეს აკეთებდეს და ეს იყოს ლოგიკური. ამ საქმეს აკეთებდეს და ეს იყოს ლოგიკური. მე არ მგონია, რომ ვინმეს ქონდეს ქრისტიანობის სახელით ასე მოქცევის უფლება. მე არ მგონია, რომ ვინმეს ქონდეს ამ ქვეყანაში ქართველების სახელით და ტრადიციულობის სახელით ასე მოქცევის უფლება, რომ სხვა ჩემს თანამოქალაქეებს, ჩემს მეგობრებს 200,000 ადამიანი, არა 200,000 ადამიანს სიტყვაზე, არა მათ წარმომადგენლებს, ესეც მინდა იყოს გამიჯნული. ეს არიან ადამიანები 200,000 კაცი არ ითხოვს იქ გასვლას და პრაიდის ჩატარებას. მოდი ვთქვათ, არსებობს გარკვეული ჯგუფი, რომელიც ამას ითხოვს, მაგრამ ამ ჯგუფს აქვს ამის უფლება. ჩვენ შეიძლება მოგწონს ან არ მოგწონს. მათ შორის თემის წევრებშიც კი არის განსხვავებული აზრი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ საერთოდ ამაზე
ამაზე ხაზგას მან აპელირება მაშინ, როდესაც თუნდაც ერთ ადამიანს, რომელსაც საერთოდ არ მოგწონდეს, უნდა რაღაცნაირად გავლა არ შეიძლება. ჩვენ ახლა ყველანი საზოგადოება ზოგადად უნდა ვიყოთ იმისკენ მიდრეკილები, რომ სამარცხვინო გავხადოთ ასეთი ქცევა. ანუ სამარცხვინო გავხადოთ ის, რომ ერთი ადამიანი მეორეს დაძდევდეს იმის გამო, რომ ის სხვანაირია, ის რა ვიცი, სხვანაირი და ანუ სხვანაირი სექსუალური გემოვნება აქვს, თორემ მე ეჭვი არ მეპარება ის ხალხი ჩვეულებრივი ადამიანები არიან და ვიღაცა სხვა რაღაცა ისეთი ჩემი აზრით, ჩამორჩენილი ადამიანების აზრით ითვლება, რომ თურმე ესეთი ტიპის განსხვავება ადამიანების გემოვნებაში ნიშნავს, რომ ერთი ადამიანი მეორეს მონაა. იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს განსხვავდებით, იმიტომ რომ თუ მონა არ არის, რა არგუმენტაციით ვუკრძალავთ, მართლა მორალურადაც რა არგუმენტაციით ვუკრძალავთ, გზაზე გავლას ამ ხალხს. ანუ ჩვენ ქრისტიანობის სახელით მონობა გვინდა, ანუ გვინდა, რომ ადამიანები რაღაცნაირად გავყოთ, რაღაცა უფრო მნიშვნელოვანი ადამიანები, უფრო ხარისხიანი ადამიანები და ნაკლებად ხარისხიანი ადამიანები. ეს არის ზოგადად აქ ამ ყველაფერში საშიში, თორემ ის კი არა რომ ვიღაცას მოწონს თუ არ მოწონს გეი აღლუმი და ზოგადად ეს არის თუ შენ მხარს უჭერ გეი აღლუმს, რატომაც ის ასოცირდება რომ შენ ამაზე გიждდები თურმე და მოგწონს. მოწონება არ მოწონების საკითხი არ არის. გამოხატვის თავისუფლების საკითხია და გამოხატვის თავისუფლება სწორედ მაგიტო არსებობს, რომ მეც თქვენც იმ ხალხს ვინც იქ არიან, უფლება აქვთ გამოხატონ ისეთი რაღაც, რაც ჩვენ არავის არ მოგვეწონება. არ მოსაწონი საქმეების, არ მოსაწონი სიტყვების და რაღაცა ქმედებების, რომელიც სხვა ზიანს არ აყენებს, დასაცავად არსებობს გამოხატვის თავისუფლება. სწორედ ამ უფლებით ვარწმუნებთ ჩვენ ადამიანები ერთმანეთს, რომ აი შენ რო დღეს არასწორად მიგაჩნია რაღაცა, ის ან ჩვეულებრივია, ან კარგია და შესაბამისად თუნდაც ერთ ადგილას, თუნდაც აი ამ ერთ შემთხვევაში ჩვენ თუ გამოხატვის თავისუფლებას შევზღუდავთ, იმიტომ რომ არ მოგწონს. მე ამ შემთხვევაში ველაპარაკები საპატრიარქოს წარმომადგენლებს, რომელიც რაღაც თვალსაზრისით ამ მართავენ, ჩემი აზრით, ამ პროცესს რაღაც სხვადასხვა ბერკეტებით. ხვალ და ზეგ, უბრალოდ კომუნისტების დროს ხო იგივე არ მოხდა. კომუნისტებს უბრალოდ არ მოეწონათ მღვდლები და კიდე სხვადასხვა ტიპის ადამიანები. მათაც ხო იგივე გააკეთეს. პირველი რასაც დაარტყეს, არის გამოხატვის თავისუფლება და დღეს რო უმრავლესობაში გონია ადამიანებს თავი და ფიქრობს, რომ ეს უმრავლესობა გადაარჩენს იმის გამო, რომ მას არასოდეს არაფერს არ შეუზღუდავენ. უმრავლესობები იცვლებიან, ადამიანებს გემოვნებები გვეცვლება, ხვალ სხვა იქნება უმრავლესობაში, ხვალ როგორც ეხება როგორც პოლიტიკურ პარტიების თვალსაზრისითაც რო შევხედოთ, ისე რელიგიური თვალსაზრისითაც რო შევხედოთ ამ ყველაფერს. ხვალდაზე შეიძლება მოვიდეს დრო, რომ უბრალოდ ადამიანებს ნაკლებად დააინტერესოთ რელიგიამ, სხვა რაღაცამ გაიტაცოთ და ვისაც აინტერესებს რელიგია, ზოგადად იმ ადამიანებს რამე ავუკრძალოთ, მართლა ქუჩაში გადაადგილება ხატთან ერთად ავუკრძალოთ, იმ ადამიანებმა, რომელსაც შეიძლება ესეც არ მოსწონდეს, ხო? ისევე როგორც დღეს ვიღაცას რაღაცა არ მოწონს. ამიტომ მოდი გამოხატვის თავისუფლებას უნდა გავუფრთხილდეთ და ადამიანებს უნდა გავუფრთხილდეთ, ჩემი აზრით. ერთმანეთს და გავუფრთხილდეთ ადამიანები და ძალიან სამწუხაროა რომ ქრისტიანებისთვის, ქრისტიანული საზოგადოებისთვის ამის ახსნა გვიწევს ამ საუკუნეში. მადლობა იაგო ხვიჩიას წარმომადგენელს პოლიტმეტრი დღეს ამით დასრულებულია. უკაცრავად ჩვენ დავაგვიანეთ ჩვენი გადაცემის გახანგრძლივების გამო საინფორმაციო სამსახურის ეთერში გასვლა. ზუსტად ახალი ამბები დაიწყება ჩვენ შემდეგ ღამით კი გელით დიანა ტრაპაძის და გია ხუხაშვილის ღამის ამბები ძალიან საინტერესოა, ასე რომ დაელოდეთ ჩვენს ზედაზოლს. მადლობთ.